დილა მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 29 იანვარს და რა თქმა უნდა საქმიან წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ანაკლის სპორტის ინვესტორი კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოში ცვლილებები შევიდა. ბიზნესი კონსოლიდირებულ ტენდერებში არსებულ ხარვეზებზე ჩივის კონსოლიდირებული ტენდერის მონაწილეებისათვის კი სავარაუდოდ გასაჩივრების ახალი მექანიზმი შეიქმნება. კომუნიკაციების კომისია მობილური ოპერატორების ჩართულობით მობილური გადახდების დანერგვაზე იწყებს მუშაობას. სატელეკომუნიკაციო ბაზარზე მოქმედი მცირე ზომის ოპერატორები სილქნეტის და მაგთიკომის წინააღმდეგ განცხადებას ავრცელებენ და მათ ოლიგოპოლიურ შეთანხმებაში ადანაშაულებენ. ირაკლი ლექვინაძის ბიზნეს ომბუდსმენის შეფასებით საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით მთავარი პრობლემა კვლავ კომუნიკაციის დეფიციტია. ომბუდსმენი საპენსიო რეფორმის მიმდინარეობასთან დაკავშირებით ბიზნესთან საუბრის მზადყოფნას გამოთქვამს. საქართველოს ბანკმა თავისუფლების მოედანზე მდებარე ისტორიულ შენობაში დაგროვილი ქონების მართვის ახალი ფილიალი გახსნა. ეგრეთ წოდებული პრობლემური სესხების განვლების პროგრამის შედეგად კი საბანკო სექტორში პრობლემური სესხები 26 მილიონი ლარით შემცირდა. 2019 წლის 1 იანვრისათვის 719 მილიონი შეადგინა, 1 დეკემბრისათვის პორტფელში 745 მილიონი იყო. კორპუსებში გაზის დეტექტორების დამონტაჟება სავალდებულო გახდება. დედაქალაქის მთავრობის და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები ახალ რეგულაციაზე მუშაობენ. 2020 წლიდან კი სკოლის გამოსაშვები გამოცდები გაუქმდება ზოგადი უნარების გამოცდა არჩევითი უნდა გახდეს. მშვიდობისა კიდევ ერთხელ Pirvelis მაყურებლებს და რა თქმა უნდა ყველას ვინც თვალს სოციალური ქსელებით მოგვადევნებს. ნასტები კი დარწმუნებული ვარ, რომ ინტერნეტს მოიხმართ და არც იმ 1%-ში მოხვდებით, რომლებმაც ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის გამოკითხვის შედეგებში განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო. როგორც აღმოჩნდა NDA-ის მიერ გამოკითხული რესპონდენტებიდან 1%-მა ინტერნეტის არსებობის შესახებ საერთოდ არაფერი იცის. იციან, მაგრამ არასდროს იყენებენ მე-20 საუკუნეში გაჩენილ სრულიად გენიალურ შესაძლებლობას გამოკითხული რესპონდენტების 29%. ეს მონაცემები NDA-ის კვლევის იმ კითხვაზე პასუხია, რომლითაც ორგანიზაციამ სცადა გაერკვია კვლევაში მონაწილეები რამდენად ხშირად იყენებდნენ ინტერნეტს. მოკლედ, გამოკითხულთა 54% ამბობს, რომ ქსელის მოხმარება მათთვის ყოველდღიური ჩვევაა. 9% ინტერნეტით კვირაში მხოლოდ ერთხელ სარგებლობს. თვეში ერთხელ ან კიდევ უფრო იშვიათად გამოკითხულთა 6% იყენებს ინტერნეტ ქსელებს. კვლევა აჩვენებს, რომ დედაქალაქში ინტერნეტით რესპონდენტების 17% საერთოდ არ სარგებლობს, სოფლებში კი ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მაღალია, მთელი 43%. ინტერნეტის მოხმარება ყველაზე მაღალი 93%, 18-დან 34 წლამდე ასაკის რესპონდენტებში ფიქსირდება, ყველაზე დაბალი კი 68%, 55 წლის ზემოთ ასაკის რესპონდენტებში. მარეგულირებლებთან ბოლომდე პირნათლები რო მივყოთ, დავაზუსტებ, რომ ეს კვლევა 2018 წლის 6-20 დეკემბრის პერიოდშია ჩატარებული და საქართველოს მასშტაბით 2205 პირისპირი ინტერვიუს წარმომადგენლობის შერჩევის საფუძველზე გაკეთდა კვლევა ქვეყნის ქართულ, სომხურ და აზერბაიჯანულ ენოვან სრულწლოვან მოსახლეობას შორის. ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით, რა თქმა უნდა, კვლევაში საშუალო ცდომილების ზღვარი დაახლოებით +2.1%-ია. რაც შეეხება მართლა მარეგულირებელს ინტერნეტს და ფასებს, რომელზეც BMG მკითხველისათვის მუდმივად განახლებად სიახლეებს გვთავაზობდა მთელი ამ დროის განმავლობაში და დარწმუნებული ვარ, რომ არც გამორჩებოდა არავის, მაგრამ კითხვაზე პასუხი ბოლოს და ბოლოს მოგვიწევს თუ არა მეტის დახარჯვა მობილური ინტერნეტის მომსახურების მისაღებად, ჯერ ბაზარზე მომუშავე ყველა კომპანიის მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ არ გვაქვს. ბევრი აზრი იყო და ბევრი სადავო იმასთან დაკავშირებით, ზურდება თუ არა მომსახურება, მაგრამ ალბათ უფრო ზუსტი მიდგომით ასე შეგვიძლია დავსვათ საკითხი. იზრდება თუ არა მინიმალური სტანდარტული პაკეტის შეძენის ფასი. ამ ნაწილში სხვათა შორის კომპანია Pirvelis წარმომადგენლობის მხრიდან განმარტება თავიდანვე იყო, რომ ისინი საფასო პოლიტიკის გადახედვას არ აპირებენ. რაც შეეხება დანარჩენ შედარებით მსხვილ მოთამაშეებს, საჯარო განცხადებების პარალელურად ახალი პროდუქტის ბაზარზე გამოტანა მათი მხრიდან დროებით შეჩერებულია. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით, ტარიფების გაზრდის წინაპირობა ბაზარზე არ არსებობს და კომპანიების მხრიდან არასწორ დროს არასწორი გადაწყვეტილების დაანონსება მოხდა, რასაც მოყვა შესაბამისად, რაც მოყვა. ამ დროისათვის, როგორც გითხარით, პროცესი დაპაუზებულია, თუმცა ვნახოთ რა მოხდება და როგორ იქნება კომპანიების მორიგი გადაწყვეტილება. კანონით მათ იმის
ამის შესაძლებლობაც კი აქვს, რომ თუ კომისია მათ ამ შესაძლებლობას დაუბლოკავს, კომისიის გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩირო. ვიდრე სხდომა შედგება და მარეგულირებელთან ერთად კომპანიების წარმომადგენლები ტარიფის დადგენის კომპონენტებსა და მათ ხარჯებზე შეჯერდებიან, სილქნეტი უცხოელი ექსპერტების საშუალებით ფიქსირებული ბაზრის დამოუკიდებელი კვლევის ჩატარებასაც გვიანონსებს. კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ კომპანია ახალი პროდუქტების ბაზარზე გამოტანას დროებით შეაჩერებს. საუბარია იანვარში საზოგადოებისათვის წარდგენილ ახალ შეთავაზებაზე, რომელიც მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის განცხადების საფუძველი გახდა და ახალ ბექაურმა ის პროდუქტების გაძვირებათაც შეაფასა, რასაც თავისუფლ კომპანიამ არ დაეთანხმა, როგორც უკვე გითხარით. ამის მიუხედავად, სილქნეტის გადაწყვეტილებით კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის კვლევის შედეგების პარალელურად დამოუკიდებელ კვლევას უცხოელი ექსპერტების საშუალებით თავად ჩაატარებს კომპანია. ახლა ნახოთ რა დრო დასჭირდება შესაბამის კვლევებს და საბოლოო პასუხს იმასთან დაკავშირებით, რა ფასად შეძლებთ მობილური ინტერნეტის მომსახურების მიღებას. და ფაქტია, რომ ხმაურულ შეტყობინებაზე მეტად მომხმარებელი მთელი მსოფლიოს მასშტაბით უფრო მეტად სწორედ ინტერნეტ ბაზარზე ერთვება და მილევადია ეგრეთ წოდებული სატელეფონო ზარების თუ SMS-ების გამოყენების პრაქტიკა, რომელიც ინტერნეტ მომსახურებით ნაცვლდება. რა თქმა უნდა, მომხმარებლის არჩევანიც იმის მიხედვით იცვლება, რა უფრო იაფი უჯდება კონკრეტული შედეგისათვის. თუ ინტერნეტის ხელმისაწვდომობა იაფად გახდა შესაძლებელი, მაშინ ეს კიდევ ერთი წამახალისებელი უნდა გახდეს საერთაშორისო მესენჯერების გამოყენებისა, რომლებიც ჩათის ფუნქციასთან ერთად ზარებსაც თავისუფლად უზრუნველყოფს. რა ღირს დღეს საქართველოში მობილური ინტერნეტი და რამდენად ძვირი? ან იაფია სხვა ქვეყნებთან შედარებით? ამაზე ვრცელი მასალა Forbes-ში გამოაქვეყნა და დეტალურ სტატისტიკას ახლა მარიამ ადამია გაგოცნობს, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მარიამ, დილამშვიდობის ანა, რა ღირს მობილური ინტერნეტი საქართველოსა და მსოფლიოს ქვეყნებში? თემაზე როგორც შენ აღნიშნე, კვლევა Forbes-ში ჩაატარა, სადაც გამოიკვეთა, რომ ინტერნეტ ტრაფიკის ზრდასთან ერთად 2013-17 წლების განმავლობაში მობილური ინტერნეტ პაკეტების ფასები საქართველოში საშუალოდ 59%-ით შემცირდა. სატელეკომუნიკაციო ბაზრის ორი მსხვილი მოთამაშის მართვისა და სილქნეტის განცხადებას მობილური ინტერნეტის ტრაფიკის ცვლილებებთან დაკავშირებით არ ეთანხმება მარეგულირებელი კომისია. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ კომპანიების მიერ გაკეთებული დაუსაბუთებელი ზეპირი განცხადებები კომისიისათვის მისაღები და დამაჯერებელი არ არის. კახაბექაური ამბობს, რომ კომპანიებს ტარიფის გაზრდის წინაპირობა არ აქვთ. ამასთან ცნობილი ხდება, რომ კომისია იწყებს კვლევას, რათა ოპერატორებს ზედაზღვრული ტარიფები დაუდგინოს. მოდი კიდევ უფრო დეტალურად ჩავშალოთ ფასები, რეალურად დღეს როგორი არის საფასო პოლიტიკა საქართველოში და როგორი იცვლებოდა დროის განმავლობაში? რეალურად საქართველოში მომხმარებელი ინტერნეტ ტრაფიკის ოდენობა ზრდის ტენდენციით ხასიათდება. მაგალითად, თუ კი 2016 წლის ბოლოს ერთი მომხმარებლის მიერ მოხმარებული ინტერნეტ ტრაფიკის ოდენობა თვეში 1362 მეგაბაიტს შეადგენდა, 2017 წლის ბოლოს ამ მაჩვენებელმა 1851 მეგაბაიტი შეადგინა, ანუ ზრდა 34%-იანია. ინტერნეტ ტრაფიკის ზრდა უმეტესად 4G-ის ხარჯზე ხდება. 2017 წელს საქართველოში არსებული მობილური ფართოზოლოვანი ინტერნეტის ფასების ევროპულ ქვეყნებში არსებულ ფასებთან შედარებისათვის კომუნიკაციების კომისიამ ევროკომისიის დაკვეთით საკონსულტაციო ჯგუფის 1DIJK-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში გამოიყენა, რომლის მეთოდოლოგიაც უპირატესობას ანიჭებს წინასწარი გადახდის სატარიფო გეგმებსა და დამუშავებულია ევროპის 31 ქვეყნის, ასევე ამერიკისა და კორეის სატარიფო პაკეტები. კვლევის შედეგები კომისიის წლიურ ანგარიშში ასახული ტარიფები განიხილება გადასახადების ჩათვლით და არ ითვალისწინებს აქტივაციის საფასურს, პრომო აქციებსა და ასევე სხვა დამატებით გადასახადებს. განიხილება ერთთვიანი 500 მეგაბაიტიანი და 1000 მეგაბაიტიანი ინტერნეტ პაკეტები. კვლევაში განხილულია ასევე სტანდარტული პაკეტები და გამოყენებულია ფასი გამოსახული ევროში ეროვნული ვალუტის მსყიდველობითი უნარის გათვალისწინებით. 500-700 მეგაბაიტიანი მობილური ინტერნეტის ფასი საქართველოში როგორც მაგთიკომის, ასევე ჯეოსელისა და ვიონის საქართველოს მომხმარებლებისათვის სამილარია, რაც შეეხება უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანას, თუ სად არის ყველაზე ძვირი ან იაფი მობილური ინტერნეტის ღირებულება. დეტალები უკვე შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს გრაფიკულ სიუჟეტში. ინტერნეტის 500 მეგაბაიტიანი პაკეტი ყველაზე ძვირი უნგრეთშია და ის 49 ევროსა და 77 ცენტს შეადგენს. ყველაზე ძვირად ღირებული ინტერნეტის რეიტინგის პირველ სამეულში ასევე ჩეხეთი და კორეაც დასახელდა, სადაც ფასი 27 ევრო და 79 ცენტი და 33 ევრო და 19 ცენტია. სიაში შემდეგ მოდის საბერძნეთი და სლოვენია 31 ევროთი, თუმცა საბერძნეთი მას 80 ცენტით უსწრებს. მალტაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ბულგარეთში ფასი ინტერნეტზე 26 ევროა, თუმცა აქაც ცენტებშია სხვაობა. 20 ევრო და 7 ცენტია ფასი ინტერნეტზე ხორვატიაში.
ნიდერლანდებში 19 ევრო და 19 ცენტი ღირს. ირლანდიაში 18 ევრო და 55 ცენტი. პორტუგალიასა და ისლანდიაში კი ღირებულება 17 ევროს აჭარბებს. 16 ევრო და 59 ცენტია ფასი 500 მეგაბაიტიან ინტერნეტზე კვიპროსში. 16 ევრო და 5 ცენტი კი რუმინეთში. ფინეთსა და დანიაში დაახლოებით ერთი ფასია ინტერნეტზე და ის 15 ევრო და 27-29 ცენტში ადგენს. 13 ევრო გამოდის ღირებულება ლიეტვაში, ბელგიასა და ნორვეგიაში. იტალიაში და შვედეთში კი 500 მეგაბაიტიანი ინტერნეტის მოხმარება 12 ევრო ჯდება. 11 ევროა ფასი ესპანეთსა და ავსტრიაში, განსხვავებული ცენტებით. 10 ევრო და 84 ცენტი ღირს გაერთიანებულ სამეფოში ინტერნეტი, 10 ევრო და 76 ცენტი კი პოლონეთში. 9 ევროა ღირებულება გერმანიაში, ლატვიაში, თურქეთსა და საფრანგეთში. 8 ევრო და 46-51 ცენტი ესტონეთსა და სლოვენიაში. ყველაზე იაფი კი საქართველოში გამოდის, სადაც ფასი ინტერნეტზე 2 ევრო და 91 ცენტია. მგონი საინტერესო სტატისტიკა იყო. ისე სატელეკომუნიკაციო ბაზარზე კიდევ ბევრ სიახლეს უნდა ველოდოთ. ეგრეთ წოდებულ 25 ლარიან ნულიმიტო პაკეტებში ცვლილება ფიქსირებული სატელეფონო კავშირგაბმულობის ბაზრის მცირე მოთამაშეების საერთო განცხადების საფუძველიც გახდა. კომპანიები მაგთის და სრქმეთის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომლის შედეგადაც მათ ქსელებში ულიმიტო პაკეტებით უფასო დარეკვა ვეღარ მოხდება ანონსის მიხედვით. მცირე კომპანიები ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება მათდამი დისკრიმინაციულია და ბიზნესის გაქრობის წინაშე შესაძლოა დადგნენ. ეს კომპანიები განცხადებაში აღნიშნავენ, რომ აქვთ დიდი რისკები, საერთოდ დაიხუროს მათი ბიზნესები, მიმართავენ სახელმწიფო უწყებებს ამ თემასთან დაკავშირებით, ითხოვენ, რომ პარლამენტი, ეკონომიკის სამინისტრო, სახალხო დამცველის აპარატი, ბიზნეს ომბუდსმენი და არასამთავრობო სექტორი დაინტერესდეს საკითხით. საკომუნიკაციო სექტორი ყურადღებას ფაქტია არ მოგვაკლებს და არა მხოლოდ ამ მიმართულებით. სახლებს არ გვაკლებს ხოთაშორის არც ანაკლია, სადაც ამჯერად ცვლილებები კომპანიის 13 ყურეო საბჭოშია. კონსორციუმს 24-იანვრიდან უკვე განახლებული საბჭო ჰყავს, ანაკლია ჰოლდინგს, ასევე ანაკლიის განვითარების კონსორციუმში დაფიქსირდა ცვლილებები. ჰოლდინგის 13 ყურეო საბჭოს შემადგენლობიდან კურტ კონტი გავიდა, მის ნაცვლად კი საბჭოში ბადრი ჯაფარიძე და ბობ მეიერი შევიდნენ. ანალოგიური ცვლილებები განხორციელდა ანაკლიის განვითარების კონსორციუმში. საბჭოს თავმჯდომარედ კი კვლავ მამუკა ხაზარაძე რჩება. პორტის პროექტი აქტიურ ფაზაში ამ დროისათვის ინვესტორებმა ცოტა ხანში გენერალური კონტრაქტორი უნდა დაასახელონ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა გამარჯვებული ტენდერში მონაწილე 8 საერთაშორისო მსხვილი კომპანიისაგან შეარჩია. პორტის მშენებლობა კი ახალ მასშტაბურ ეტაპზე გაზაფხულიდან უნდა გადავიდეს. პორტის პროექტში 99% ანაკლია ჰოლდინგს ეკუთვნის, 1% ოქროს აქცია კი სახელმწიფოს. ჰოლდინგის აქციონერები თავის მხრივ არიან ამერიკული კონტი ინტერნეშნალი, TBC ანაკლია, შეპესე ვანდერეთ ექსპრესი და შეპესე ჯი-სტარ. ცვლილებების მიზეზები სხვათა შორის, რომელიც გუშინ აქტიურად ტირაჟირდებოდა სოციალური ქსელებით, კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა განმარტა. ლეონ ახვლედიანის ინფორმაციით, კურტ კონტის საბჭოში სხვა წევრის ჩანაცვლების მიზეზი ის არის, რომ ანაკლიის პროექტი აქტიურ ფაზაშია, გადაწყვეტილებების მიღება ძალიან სწრაფად ხდება და ეს საბჭოს მუშაობაში მისი წევრების ყოველდღიურ ჩართულობას ითხოვს. ის ასევე განმარტავს, რომ კონტი კვლავ რჩება პროექტის აქციონერად და მის წილობრივ მონაწილეობაში ცვლილებები არ ფიქსირდება. გარდა ამისა, ამერიკული კომპანია SSA Marine, რომელიც პორტის აქციონერის შემოერთების პროექტშია დასრულებულია, ფორმალიზდება და SSA Marine-ის ვიცე-პრეზიდენტის ბობ ვოთერის პორტის კომპანიის 13 ყურეო საბჭოს წევრი ხდება, ამბობს ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი. საერთაშორისო მედიის ყურადღება მშენებლობარი ქალაქმა კიდევ ერთხელ მიიპყრო. პორტი ევროპის უკიდურეს აღმოსავლეთში ასეთი სათაურით გამოაქვეყნა ინტერნეტ გამოცემამ ანაკლიის პორტის შესახებ ცნობილი ამერიკელი ჟურნალისტის ფედერიკ სტარის წერილი, რომელშიც ავტორი ცვლად მიმოიხილავს საქართველოს გეოპოლიტიკურ ვითარებას და მის ისტორიულ როლს, რა თქმა უნდა, ანაკლიასთან დაკავშირებით. სტარი წერილში საქართველოს აწმყოზე ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის გეოსტრატეგიულ მნიშვნელობაზე, რუსეთის დამოკიდებულებაზე, პროექტის გამოწვევებზე, სირთულეებზე და პერსპექტივებზე საუბრობს. ამ მნიშვნელოვან გარემოებას დეტალურად აღწერს და მათ
შორის იმ ფაქტსაც აღნიშნავს, რომ პროექტი ხელს ევროპა-ჩინეთის ვაჭრობის ხელშესაწყობად მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. მეორე, რომელიც ამ სტატიაში ერთ-ერთ მთავარ მიზეზად და კრიტერიუმად არის დასახელებული ანაკლიის სპორტის მნიშვნელობისა, ეს არის ქალაქი ანაკლია, რომელიც დასავლეთ კავკასიაში განხორციელებული უდიდესი სამშენებლო პროექტი უნდა იყოს და ამრიგად ის დადებით გავლენას იქონიებს მთელ რეგიონზე რუსეთის ჩრდილოეთ კავკასიის, სომხეთის, ჩრდილოეთ ირანისა და დასავლეთ საქართველოს ღარიბი რეგიონების ჩათვლით აღნიშნავს ავტორი და ამბობს იმასაც, რომ იმის გათვალისწინებით, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ეს რეგიონები რამდენჯერმე კონფლიქტებმა მოიცვა, ეკონომიკური და სოციალური განვითარება, რასაც ანაკლია გვპირდება, უთუოდ სასიკეთე უნდა იყოს. ავტორი წერს, რომ პორტის აშენებით შეიქმნება ათასობით სამუშაო ადგილი, რომელთა უმრავლესობაც ტექნოლოგიების და ფინანსურ სექტორში თანამედროვე უნარ-ჩვევების ფლობას მოითხოვს. თავის მხრივ ეს საქართველოს ეკონომიკის დივერსიფიცირებას მოახდენს, მას უფრო თვითკმარს გახდეს და საზოგადოება უფრო თანამედროვე და მომავალზე ორიენტირებული გახდება. ანაკლია როგორც აღმოსავლეთისათვის, ასე დასავლეთისთვისაა მნიშვნელოვანი, მაგრამ მისი ყველაზე ძლიერი გავლენა იმაში მდგომარეობს, რომ ის განამტკიცებს საქართველოს კავშირს ევროპასთან და ევროატლანტიკურ სივრცესთან, აღნიშნავს ამ გამოცემის ავტორი. ისე ქართველების დამოკიდებულება ევროკავშირის და ნატოს მიმართ რომ მზარდია, ეს NDA-ის გამოკითხვის შედეგებმაც აჩვენა, თუმცა ამაზე დეტალური რიცხვები თავს არ შეგაწყენ საინფორმაციო სამსახურმა, კვლევის ფაქტობრივად დეტალური და სკრუპულოზური სურათი დარწმუნებული ვარ, ყოველთვის ხელმისაწვდომი გახადა. ჩვენებურ ბიზნესამბებს კიდევ რომ დაუბრუნდეთ, არც მსოფლიო ტექნოლოგიურ სიახლეებს გამოვაკლდებით და გეტყვით, რომ ონლაინ საცალო გაყიდვების კომპანია Amazon-მა გამოწერილი ნივთების ადგილზე მიტანის სრულიად ახალი სერვისის ტესტირება დაიწყო. სხვათაშორის ეს ადრევე დაანონსდა, მაგრამ ფაქტია, რომ ახლა ყველაფერი სისრულეში მოდის. სკაუტის ახალი ცნობილი მომსახურების შესახებ Amazon-ის ბლოგში წერია ინფორმაცია და შესაბამისი ვიდეოც მოგვიბზადეს. მცირე ზომის 6 ბორბლიანი რობოტი საშუალო ზომის ამონათებს დანიშნულების ადგილზე მიტანს, რომ მას ადამიანი აღარ დაჭირდება. Amazon-მა სერვისი სატესტო რეჟიმში ვაშინგტონში აამუშავა. პირველ ეტაპზე კი ამონათების გადატანას პერსონალი აკონტროლებს. მაინც მეტი უსაფრთხოებისათვის რობოტი კი დანიშნულების ადგილზე ტროტუარების დახმარებით მიდის. სკაუტის შესამუშავებლად Amazon-ის სიეტლის ოფისში იმუშავეს და პროექტის დეტალებზე ჯერ სრულ ანგარიშს არ აქვეყნებენ, მაგრამ ამბობენ, რომ რობოტს ყველა დაბრკოლების გადალახვა შეუძლია, იმაგათად თუ გზაზე შემოგხვდათ, ჩვეულებრივად აგარიდებთ თავს, თქვენ კი არა, ძაღლიან ნებისმიერი სხვა ცხოველი რომ იყოს, მასაც არაფერი ემუქრება და გვერდს აუვლის, ისე რომ დანიშნულების ადგილამდე მშვიდად მივიდეს. Amazon-ის სწორედ ის კომპანია, რომელიც საკონსულტაციო კომპანიამ Brand Finance-მა მსოფლიოს ყველაზე ძვირად ღირებულ ბრენდად დაასახელა. ონლაინ შოპინგის გლობალური ლიდერი კომპანიის ბრენდის ღირებულებამ გასულ წელს 24.6%-ით გაიზარდა და 188 მილიარდ დოლარამდეც კი იყო მიღწეული. Amazon-ის გარდა რეიტინგის პირველ ათეულში კიდევ 5 ტექნოლოგიური კომპანია მოხვდა, მეორე ადგილზე Apple-ია. შაშან ეს ბრენდი 5%-იან ზრდას აჩვენებდა და 153 მილიარდ 600 მილიონ დოლარამდე გაძვირდა. მესამე ადგილზე Google-ია 18.1% წლიური მატებით და 2018 წელს მისი ბრენდის ფასი იყო 142 მილიარდ 700 მილიონი დოლარი. Google-ის ყველაზე ძვირი ბრენდების სიის სათავეში 2017 წელს ხდებოდა, მაგრამ მოუწია პოზიციები დაეთმო. მოკეთ, ყველაზე ძვირად ღირებული ბრენდების ტოპ 10-ში ასევე ხდება Microsoft-ი, არის Samsung-ი, სატელეკომუნიკაციო ჯგუფი AT&T, Facebook-ი, ასევე ჩინური საბანკო ჯგუფი ICBC და სატელეკომუნიკაციო Verizon-ი, რა თქმა უნდა, China Construction Bank-იც. ათეული დატოვა სხვათაშორის Walmart-მა, რომელიც ამჯერად მე-11 პოზიციაზეა და შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს მისი პირველი ჩამოქვეითებაა. Walmart-ი ჯერ საქართველოში არ გვაქვს, თუმცა როგორ ინაწილებენ მათ შორის საერთაშორისო ბრენდების სახელით ოპერირებადი კომპანიები ბაზარს, ამაზე ძალიან საინტერესო ინფორმაცია გამოაქვეყნა TBC კაპიტალმა საკუთარ კვლევაზე დაყრდნობით. საქართველოში საცალო გაყიდვების ბაზრის შემოსავალი 4 წელიწადში 5.8%-ით არის გაზრდილი, აი 2017 წელს მან 7 მილიარდ 800 მილიონს მიაღწია, მხოლოდ ორგანიზებული მარკეტების, ისეთების, როგორიც არის მაგალითად Carrefour-ი, Nicola Trade-ის, Spar-ი და ასე შემდეგ, ანუ ბრენდირებული მარკეტების შემოსავალი 32%-ით, ანუ მილიარდ 300 მილიონ ლარამდეა გაზრდილი, მაშინ როცა
არაორგანიზებული მარკეტების შემოსავალი 7%-იან ზრდას აჩვენებს და ჯამში 6.9 მილიარდი შეადგინა. TIPS Research-ის პროგნოზით 2023 წლისათვის ბაზრის შემოსავალი 11 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს. უნდა აღვნიშნოთ, რომ შემოსავლის 16% მოდის ამ კვლევის მიხედვით ორგანიზებულ მარკეტებზე, 84% კი არაორგანიზებულ მარკეტებზე, მიუხედავად იმისა, რომ ზრდის კოეფიციენტებში განსხვავება. შემოსავლის მიხედვით კი ბაზარი ასეთ სურათს გვაჩვენებს, გრაფიკაზეც დაინახავთ. Carrefour-ს 29% უკავია, Nicorate Trade 21%, ორი ნაბიჯი 13%-ით არის წარმოდგენილი, Spari 10%, Goodwill 9%, Universami 5%, Agrohabi 2%, Magneti 2%, Europrodukti 1% და სხვა დანარჩენ ასევე ორგანიზებულ მარკეტებს 6%. შემოსავლებში რეგიონების მიხედვით თბილისი ლიდერობს და 2.9 მილიარდი ლარით არის ის პორტფელი წარმოდგენილი, მას იმერეთი მოყვება 860 მილიონით, ქვემო ქართლის შემთხვევაში 674 მილიონია და სამეგრელოს შემთხვევაში 566 მილიონი. რა ხდება დანარჩენ ბიზნესებში, ამას სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში გაკეთებთ, მაგრამ იქამდე ერთი ძალიან მაგარი ამბავი უნდა გითხრათ საქმიანი დილის მაყურებელს. ნომინაცია შენობის არქიტექტურა და დიზაინი საერთაშორისო დაჯილდოებაზე Global Awards-ზე სასტუმრო სტამბამ წარმატება მოიპოვა. ეს არ არის მხოლოდ ნამდვილად ამ სასტუმროს წარმატება და ეს ყველაზე დიდი აღიარება ამ ბიზნესში, როგორც სასტუმროსათვის, არამედ საქართველოსთვის არის უმნიშვნელოვანესი წარმატება, როდესაც ასეთი სასტუმროს შესახებ სოფლიოს მასშტაბით ამ სფეროში მოღვაწე ლიდერი კომპანიების წარმომადგენლები და არა მხოლოდ ისინი გებენ, მე მინდა მათ მივულოცო ეს წარმატება და მივულოცო საქართველოს ასეთი არაჩვეულებრივი შედეგი. ამ თემაზე აუცილებლად კიდევ არაერთხელ ვისაუბრებ და დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება შესაძლებლობა მეტი საინტერესო უთხრათ მაყურებელს ამ დაჯილდოების და მისი შედეგების შესახებ. რიცხვებშიც აუცილებლად უნდა აისახოს ეს ყველაფერი. მოკლედ ასე დავიწყოთ ბიზნეს სიახლეები. სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის სახით 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში 126 მილიონ 507.502 ლარია შესული. გორის მერიის აიპებში ჩატარებულმა აუდიტმა კი დარღვევები გამოავლინა. რუსთავი თბილისის სამარშრუტო ტაქსის მძღოლები 2 თებერვლიდან მგზავრობის საფასურის გაზრდას არ გამორიცხავენ, ნახოთ რა იქნება. ელოდებიან კონკრეტული მოკვლევის შედეგებს, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით. პირები, რომლებიც უძრავი ქონების გაქირავებიდან წლიურად 30.000 ლარამდე შემოსავალს იღებენ, მიკრობიზნესის სტატუსით ისარგებლებენ. ცვლილება, რომელიც საგადასახადო კოდექსში შედის, ასეთ პირობებს დაბეგვრისაგან გაათავისუფლებს. ამ დროისათვის უძრავი ქონების საცხოვრებელი მიზნით გაქირავებისას ნებისმიერი პირი იხდის 5%, თუ ის არ ხვდება სპეციალური დაბეგვრის რეჟიმში. სხვათა შორის ამ განმარტებით ბარათში, სადაც ეს ცვლილებებია აღნიშნული, მითითებულია, რომ კანონპროექტის მიღების მიზანია ქვეყანაში არსებული მაღალი ფასები დაიწიოს და უძრავი ქონების გაქირავებასთან დაკავშირებული საქმიანობა იყოს წახალისებული. ექსპლუატაციაში მიღებამდე შესაძლოა კორპუსებში შესახლება კი შეიზღუდოს. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის ინფორმაციით, ამ დროისთვის მსჯელობა მიმდინარეობს იმაზე, რომ დაბრუნდეს რეგულაცია, რომელიც ექსპლუატაციაში მიღებამდე კორპუსში მოსახლეობის შესახლების შეზღუდვას ითვალისწინებს. ხმალაძის განცხადებით, საუბარია ბუნებრივი აირის გაჟონვის დეტექტორების დამონტაჟების ვალდებულებაზე ახალ ობიექტებში, ძველებში კი პირველ ეტაპზე სერვის პაკეტების შეთავაზება მოხდება და მომხმარებლები თავისი ინიციატივით ამონტაჟებენ ამ სისტემას. ის ამბობს, რომ მნიშვნელოვანია პროცესი ეფექტურად და მოკლე ვადაში წარიმართოს, ცოტა უფრო მაღალი დონე იყო შეთავაზებული მომხმარებლების უსაფრთხოების კუთხით. TBC კაპიტალის სამომავლო საპენსიო რეფორმაში მონაწილეობას კვლავ განიხილავს. საბროკერო კომპანიის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ საპენსიო რეფორმა კაპიტალის ბაზრის განვითარებისათვის და გრძელვადიანი ლარის რესურსის შექმნისათვის, რომელიც შესაძლებელია დაბანდებული იყოს ქართულ კომპანიებში, მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ ეტაპზე საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭო საპენსიო დანაზოგების კერძო კომპანიის მართვაში გადაცემას არ განიხილავს. ელაშვილი აცხადებს, რომ მათ საკმარისი დრო აქვთ იმისათვის, რომ რამდენიმე წელში რეფორმაში მონაწილეობისათვის მოემზადონ. არ განიხილება პირველი რამოდენიმე წელიწადი კერძო სექტორის მხრიდან რაიმე დაინტერესების ასე ვთქვათ გამოხატვის საკითხში ჩვენ თვლით რომ საკმარის პერიოდია იმისათვის რომ ჩვენ ამისთვის მოვემზადოთ ზოგადად TBC-ის ბრენდს ძალიან გააჩნია ის ასე ვთქვათ know-how რომლითაც ჩვენ შევძლებთ აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა ამ პროცესში
მომავალში ამ ეტაპზე მხოლოდ ტიპის კაპიტალი ჩართული იქნება როგორც ობლიგაციების პირველადი ემიტენტი და ამ ნაწილში შეეცდება რომ ბაზრის განვითარებაში მიიღოს მონაწილეობა. მომავალში რამოდენიმე წლის მერე უკვე შეიძლება სხვა ის დავანოსთ. საპენსიო ფონდში 2%-იანი შენატანი დამატებითი ხარჯია ბიზნესისათვის და ამას ვერავინ უარყოფს. ასეთია ქართული ლუდის კომპანიის გენერალური დირექტორის კახა კოტრიკაძის პასუხი რეფორმასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ 2%-იანი შენატანი ხარჯის სახით დააწვა ბიზნესს, რაც შესაძლოა კომპანიის განვითარებისათვის სხვა მიმართულებებში ყოფილიყო გამოყენებული. ბიზნესმენი კიდევ ერთ გამოწვევაზე მიუთითებს, რაც თანამშრომლობისათვის ამ ინფორმაციის მიწოდებას უკავშირდება, მათ შორის ის, რომ 2%-იანი შენატანი მათაც უნდა გადარიცხონ. კოტრიკაძის თქმით, ქართული ლუდის კომპანიის შემთხვევაში ხარჯი 200,000 ლარს აჭარბებს. რეალურად ხარჯი არის, რა თქმა უნდა, 2% დამატებით უნდა გადაიხადოს ბიზნესმა. ეს 2% შეიძლება მიმართულიყო სხვა მიზნობრიობით, არ ვიცი. რამდენად დიდი არის ბიზნესისთვის და რამდენად ესე ვთქვათ დრამატული შედეგები შეიძლება იყოს, ეს უკვე თვითონ ბიზნესებიდან გამომდინარე არის. ის როგორი, ესე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობა აქვს. თუმცა, რა თქმა უნდა, დამატებითი ხარჯი არის და მაგას ალბათ ვერავინ ვერ უარყოფს, ხო? რომ დამატებით 2% დააწვა ბიზნესს ხარჯის სახით და მეორე მხრივ აი ზუსტად ის კომუნიკაცია და თანამშრომლებთან დაყვანა, რომ დამატებით მეორე 2% არის თანამშრომლის ხარჯი. შესაბამისად ეს გამოწვევები ჯერჯერობით კომპანიების წინაშე არის, რომელსაც ესე ვთქვათ ბიზნესმა თავი უნდა გაართვას. საქართველოს ბანკმა კახა კიკნაველიძეს 3,700,000 ლარის ღირებულების აქციები გადასცა ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოქვეყნებული განცხადების მიხედვით საქართველოს ბანკის ყოფილ გენერალურ დირექტორს ბანკის 68,000 აქცია გადაეცა, რომელთა საბაზრო ღირებულებაც ამ დროისათვის 1,80,000 გირვანქა სტერლინგი, ანუ 3,700,000 ლარი. ამ დროისთვის უცნობია, როდის შეიძლება კიკნაველიძეს თანხის განკარგვა. კიკნაველიძე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის პოსტზე 2016 წელს დაინიშნა, ამ დროისათვის ის აჩკო გაჩერჩილაძით არის შეცვლილი. სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის სახით კი 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში 136,507,502 ლარია შესული. ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის თანახმად მაჩვენებელში სათამაშო აპარატებიდან, ტოტალიზატორის, ბინგოს, ლოტოს სალაროებიდან, სისტემური ელექტრონული ფორმის თამაშობებიდან, კლუბის მაგიდებიდან და ასევე სამორინის მაგიდიდან მიღებული შემოსავლები ერთიანდება. ყველაზე დიდი შემოსავალი ბიუჯეტ სათამაშო აპარატების მოსაკრებელმა მოუტანა 75,092,091 ლარი. შემოსავლების კუთხით მეორე ადგილზე სამორინეს მაგიდიდან მოსაკრებელია 41,312,326 ლარი. სხვათა შორის სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლიდან შემოსავლები ბოლო 3 წლის განმავლობაში გაზრდილია. მაგალითად 2016 წელს ეს მაჩვენებელი 73 მილიონს აღემატებოდა, 2017-ში კი 119,5 მილიონ ლარზე მეტი იყო. რუსთავი თბილისის მიმართულებით მგზავრობის გაძვირების საკითხი კვლავ აქტუალურ თემად რჩება. ინფორუსთავის ინფორმაციით მძღოლები 2 თებერვლიდან მგზავრობის საფასურის გაზრდას არ გამორიცხავენ. ალიკო კოკაია ამბობს, რომ არსებული ტარიფი, ანუ ლარი და 50 არ ფარავს სატრანსპორტო საშუალების ხარჯებს და მძღოლის სარგებლის საფასურს. მიკროავტობუსის მძღოლი აღნიშნავს, რომ კომისიის დასკვნას ელოდებიან და გადაწყვეტილებაც შემდეგ მიიღება. კომისია კი რუსთავის მერიამ შექმნა, რომელიც რეალური ტარიფის დადგენაზე მუშაობს. ამ დროისათვის კომისიის წევრები მგზავრთა ნაკადის დათვლას აწარმოებენ და ასრულებს თუ არა კომისია 1 თებერვლამდე მუშაობას. ეს ჯერჯერობით უცნობია. ასევე უცნობია შენარჩუნდება თუ არა არსებული ტარიფი რუსთავი თბილისის სამარშრუტო მგზავრებისათვის. შიდა აუდიტისა და ინსპექტირების ჯგუფის მიერ მომზადებული გორის მერიაში 8 IP-ის შემოწმების შედეგად მერის ერთ-ერთი სამსახურიდან შედეგები, რომელიც გორის მერს კოტე თავზარაშვილს გადაუგზავნეს, ხარვეზები და დარღვევების შესახებ ინფორმაციას მოიცავს. ქართლიჯი წერს, რომ ამ შემოწმების თანახმად საჯარო განხილვებისათვის მომზადებულ დოკუმენტში ყურადღება ნაკლებად ეთმობა სატენდერო ფინანსურ თუ საბუღალტრო ანგარიშების პროცედურების განხილვას. აუდიტის დოკუმენტი ძირითადად საქმის წარმოების წესების
დაცვას, დებულებებისა და ხელშეკრულების შინაარსის გასწორებისკენ მოწოდებებს შეიცავს. აუდიტის მიხედვით, შემოწმებულ სტრუქტურებში არ იყო წლიური და სტრატეგიული გეგმები შემუშავებული. მოუწესრიგებელი დახვდათ თანამშრომელთა პირადი საქმეებიც, შემოსული და გასული დოკუმენტაცია აღურიცხავია და არასისტემურია, კანონთა შეუსაბამო აღმოჩნდა შრომითი ხელშეკრულებებიც. აუდიტის შეფასებით შესაძლებელია თითოეული სამსახურის თუ IP-ის დებულებებიც. გაწერილი უნდა იყოს რჩევის მიხედვით სამსახურის ფუნქციები და მოვალეობები იმ მიმართულებებით, რომელთაც გაცილებით უფრო მობილური, ეფექტური და შედეგის მოცემაზე ორიენტირება შეუძლიათ, წერს აუდიტი. ინსპექტირების ჯგუფის წევრებმა ასევე შეამჩნიეს, რომ ორგანიზაციებში არ არის დაცული სახანძრო და შრომის უსაფრთხოების ნორმები. დედაქალაქში ვინაცვლებ, სადაც თბილისის მერიამ გამხმარი ხეების მოსაჭრელად ტენდერი გამოაცხადა. მერიამ წლის განმავლობაში ქალაქის მასშტაბით 17,000-მდე გამხმარი ხის მოჭრას ააპირებს. გამოცხადებული ტენდერის მიხედვით კი სამუშაოებში მუნიციპალიტეტს 545,000 ლარის დახარჯვა აქვს განსაზღვრული. გამარჯვებულმა კომპანიამ მონიშნული ხმელი, ხმობადი და ავარიული ხეები უნდა მოჭრას დაახლოებით 3,400 კვადრატული მეტრის მერქანის ტერიტორიიდან. გატანა კი ახალი ენერგიების ჩანაცვლებასთან ერთად უნდა მოხდეს. 2,000-მდე ადგილის მომზადება უნდა იყოს ჯამში უზრუნველყოფილი. სამუშაოები კომპანიამ მერის დავალებით ეტაპობრივად ამ წლის დეკემბრის ბოლომდე უნდა დაასრულოს. არც მეტი არც ნაკლები, ახლა შეერთებული შტატების დრო დგება. აიოველი სოიოს მომყვანი ფერმერები შტატების სააგრო სექტორის იმ წარმომადგენლებს შორის არიან, რომლებიც ვაშინგტონსა და პეკინს შორის სავაჭრო ომმა დააზარალა. ამ დროს, როდესაც ორი ქვეყანა ერთმანეთს უსამართლო სავაჭრო პრაქტიკაში სდებს ბრალს, სოიოზე მოთხოვნა და ფასები ეცემა, რაც ამერიკელი ფერმერებისათვის შეშფოთების მიზეზია, რომლებიც ფიქრობენ, რომ შესაძლოა ჩინეთის ბაზარმა მიმწოდებლების სხვა ქვეყნებში მოძებნონ და ამისეთ მათ ბიზნეს პრობლემები შეექმნათ. ამ თემით ამერიკის ხმა დაინტერესდა და შესაბამისი სიუჟეტიც მოგვიმზადეს. აიოვაში დიდი რაოდენობით მაღალი ხარისხის სოიო მოჰყავთ, რომლის დიდი წილიც ჩინეთში იგზავნება. სოიოს მოსაყვანად და ასაღებად აიოველი ფერმერები დიდი რაოდენობის ტექნიკას და მიწას იყენებენ, მაგრამ რესურსები, ოფლი და უნარი ფულის მისაღებად არ კმარა. ამბობს დევიდ მილერი, რომელმაც სოიო 153 ჰექტარზე დათესა, მაგრამ 2018 წელს მოგება ვერ მიიღო. ის ამბობს, რომ შეერთებული შტატების პოზიცია მას ფული დააკარგვინა, მაგრამ ჩინეთს მოლაპარაკებაზე წამოსვლას აიძულებს. მაგრამ ტარიფების გარეშე ჩინეთმა მოლაპარაკებებს რაიმე ყურადღება მიაქცია? წარსულში ჩინეთის პრეზიდენტი აიოველ ფერმერებს ეწვია, რათა ვაჭრობა და პირადი კავშირები გაეძლიერებინა. აიოვას ყოფილმა გუბერნატორმა ტერი ბრენსტადმა, რომელიც ახლა პეკინში შეერთებული შტატების ელჩია, ჩინეთში მსგავსი სამუშაო ჩაატარა. მაგრამ იმ დროს, როდესაც ვაშინგტონი ჩინეთს ბაზრის манипуляციებში, ინტელექტუალური საკუთრების მოპარვაში და სხვა სავაჭრო წინაღობებში სდებს ბრალს, ორ ქვეყანას შორის სავაჭრო კავშირები დაიძაბა. ჩინეთმა ამერიკის ბრალდებები უარყო. მას შემდეგ, რაც ვაშინგტონმა ჩინურ ექსპორტს ტარიფები დაუწესა და ჩინეთმა ამერიკულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას ტარიფებით უპასუხა, აიოვის სოიო მყიდველებისთვის გაწვირდა. ამიტომ ამერიკულ სოიოზე მოთხოვნა დაეცა, მაგრამ აიოვის სოიოს ასოციაციის წარმომადგენელი გრანტ კიმბერლი იმედოვნებს, რომ ჩინეთის მზარდის სიმდიდრე შეთანხმების მიღწევას გააადვილებს. ჩინეთს სოიო სჭირდება. გულისხმობ, რომ მათ სოიო სჭირდებათ, რადგან მოსახლეობის საშუალო კლასი გაიზარდა. ეს იმას ნიშნავს, რომ მათ დიეტაში პროტეინის რაოდენობა გაიზარდა. მეტ ხორცს მიირთმევენ და თუ ხორცის წარმოებას ზრდი, საქონლის გამოსაკვებად მეტი სოიო გჭირდება. მაგრამ ჩინეთი ბრაზილიიდან და სხვა ქვეყნებიდან სოიოს იმპორტს უკვე ახდენს. ამერიკელი ექსპერტები ასევე შეშობენ, რომ შესაძლოა ჩიხურმა მდგომარეობამ ჩინელ ფერმერებს სოიოს მოყვანისკენ უბიძგოს ან საქონლის გამოსაკვებად სიმინდი და სხვა შემცვლელები გამოიყენონ, რაც ამერიკულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე მოთხოვნას და ფერმერების შემოსავალს მუდმივად დააზიანებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეროვნული ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების გაცნობით რომ მოვიდა, სააგენტოში ამბობენ, რომ ამინდი დღეს საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების, მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში მაგალითად 13 გრადუსი იქნება, 14 გრადუსი ელოდებიან ბათუმში, ქობულეთსა და ქუთაისში, 13 გრადუსი
გრადუსიან ავარაუდები ზუგდიდსა და ანაკლიაში, ოზურგეთში 12 გრადუსი დაფიქსირდება და ონში 9 გრადუსი იქნება. გორში 13 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ცხინვალში 12, მარნეულში 11 და რუსთავში 12 გრადუსი. ახალციხეში 10 გრადუსი იქნება, ბორჯომში მაქსიმუმ 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანსა და ახალქალაქში 7 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 4 და თელავში 14 გრადუსი. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით უხრობლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, დასავლეთის მიმართულების ქარი იქრულებს, აბა თბილისში სხვაგვარად როგორ და მაქსიმუმ ჰაერის ტემპერატურა დღის განმავლობაში 11 გრადუსი იქნება. მოკეთ წვიმას მე მგონი არსად ველოდებით საქართველოს მასშტაბით, ყოველ შემთხვევაში რაღაც განსაკუთრებული ნალექიანი დღე არსად არ არის ნავარაუდები. ბედნიერ დღეს გისურვებთ და ეს ბედნიერი დღე რა თქმა უნდა საქმიან დილასთან ერთად უნდა დაიწყოთ. ვინ იწყებს უკვე ჩვენთან ერთად სტუდიაში დღევანდელ დღეს სულ რამდენიმე წამში ჩვენი ვიდეო ანონსი შეიტყობ და პირველ სტუმარს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. იანვარს დილას საქმიანად იწყებენ იმედა მაკასარაშვილი, ევა ბოჭორიშვილი, ხათუნა ახალაია, თამარ კვარაცხელია, სოფო გორგოძე, ბეჟან წაქაძე, ირაკლი როსტომაშვილი. დილა საქმიანია ტელევიზორზე. Orietes 14 წლის 1 მარტამდე გაცემული მართვის მოწმობები ყველა არა. რამდენიმე კატეგორიის მართვის მოწმობაზეა საუბარი, თავშივე დაუგუნდროთ და კიდევ რამდენჯერმე გავიმეორებ, რომ 2019 წლის 1 მარტამდე იურიდიულ ძალას დაკარგავს. მათი განახლებისათვის ამასაც ახლა ვაკეთებთ, რომ საგამოცდო ბილეთების გადაბარება და ზოგადად გამოცდის ჩაბარება ახლიდან არ მოგიწევთ. ვინ უნდა შეცვალოს, როგორ იცვლება მართვის მოწმობები, რომელიც ერთ თვეში ვალიდაციის გარეშე გამოცხადდება, ამაზე დეტალურ განმარტოებს უკვე სტუმრისგან მოვისმენთ, იმედა მაკასარაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გვერდება. მოგესალმებით ბატონო და მადლობა მით რომ ხართ დილით ჩვენთან და ტრადიციულად რიგების მორიგი საფუძველი შესახებ უნდა ვისაუბროთ, თუმცა აუცილებლად ჩვენი მაყურებლის ინფორმირებისთვის ყველა დეტალი განმარტოთ და კიდევ ბევრჯერ რო არ მოგვიწიოს გადავადება რიგი საკითხების, რაც წინა პრაქტიკის განმავლობაში იყო, ყველას მოუწოდებ, რომ დაკვირვებით, კარგად მოისმინონ ყველა ინფორმაცია, გადაამოწმონ ვებგვერდზე, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო და მართვის მოსახურების სააგენტო აქვეყნებენ და თუ კი თავად მათი პირადობის ბოდიში მართვის მოწმობა ექვემდებარება ამ ყველა კრიტერიუმს, აუცილებლად უნდა მისდიონ ინსტრუქციას. აი რა ინსტრუქციას უნდა მისდიონ და ვის ეხება ეს კონკრეტული ცვლილებები, ამას ბატონი იმედა გვეტყვის. მოდი გაკვირვით რო ვთქვათ და აჩვენოთ კონკრეტული კატეგორიები, ეს მართვის მოწმობის ცვლილება ეხება იმ კატეგორიის მცხოვრებს, ვინც მართავენ სატვირთოს, სამგზავრო და მისაბმელიან სატრანსპორტო საშუალებებს. შესაბამისად, მათ მოწმობაში აქვს C, D, CE, D კატეგორიები. აი ამ კატეგორიის მცხოვრებს უწევთ მოწმობის განახლება, ვინაიდან 2014 წლის 1 მარტს ძალა შევიდა კანონი საგზაო მოძრაობის შესახებ და რომელსაც განმარტა თუ რა ვადით იყო შესაძლებელი საქართველოში მაღალი კატეგორიის მცხოვრებისთვის მართვის უფლება და ვადა დაუწესა ამ კატეგორიის მცხოვრებს. შესაბამისად 2014 წლის 1 მარტამდე გაცემულ მართვის მოწმობებს ვადა მისცა თვითონ ამ კანონმა, ვინაიდან მართვის მოწმობაში არ არის მითითებული ვადები და ეს ვადა განისაზღვრა თავდაპირველად 2018 წლის 1 სექტემბერი, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ დიდი მასა იყო, ჩვენ მოგვიწია ამ ვადის გადაწევა და აღნიშნული ვადა განისაზღვრა საბოლოოდ 2019 წლის 1 მარტი. ან 2019 წლის 1 მარტამდე ყველა იმ მცხოვრს, ვინც მართავს აქტიურად იყენებს მართვის მოწმობას სატვირთო, მისაბმელიანი და სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებების გადასაადგილებლად, მათ უწევთ მართვის მოწმობის განახლება. ან ვინც გეგმავს რომ გამოიყენოს და არ უნდა რომ რეალურად დაკარგოს უფლება, რომელიც არ დაიკარგება უფლება, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მართვის მოწმობაში გაქვთ ეს კატეგორიები და იყენებთ მხოლოდ მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებისათვის, ანუ B კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილებით, ან გადაადგილებით მხოლოდ მოტოციკლით, თქვენი კატეგორიები მართალია იურიდიულ ძალას კარგავს, მაგრამ თუ თქვენ
გექნება შესაძლებლობა და საშუალებების შემდგომში უფრო მაღალი კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებისთვის გამოიყენოთ თქვენი მართვის, ანუ დაჯდეთ სატვირთოზე ან სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებაზე. ამ შემთხვევაში მოგიწევთ ისე მოხვიდეთ მოსახლეობის სააგენტოში, შეცვალოთ მართვის და განახლებული მართვის უკვე განახლებული შემთხვევაში თუ აი მაგალითად ჩვეულებრივი საპატრულო პოლიციის შემოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ პირი ამ შემთხვევაში ვერ ჩაჯდა კანონის მოთხოვნებში, ვერ მოასწრო, ან არ იყო ინფორმირებული, ან არ ჰქონდა ვთქვათ შესაბამისი პასუხისმგებლობა აღებული საკუთარ თავზე, რომ შეეცვალა პირადობის მოწმობა, არის თუ არა გათვალისწინებული ჯარიმები. დიახ, რა თქმა უნდა, აღნიშნულ ჯარიმას ითვალისწინებს ადმინისტრაციულ სამართლებრივთა კოდექსი და ის პირები, ვინც 2013 წლის 1 მარტამდე ვერ მოასწრებენ გამოცდები მართლმსაჯულებლად, მე ურჩევდი, რომ თავი შეიკავონ, გადაადგილდნენ ისეთი სატრანსპორტო საშუალებით, რომელიც ითვალისწინებს სატვირთო სამგზავრო და მესამეულიან სატრანსპორტო საშუალების მართვას და მანამ სანამ არ განაახლებენ მართლმსაჯულებას, არ გადაწყვეტენ. ვინაიდან მათ დაჯარიმება მოუწევს საპატრულო პოლიციას, თუ მათ არ იქნებათ განახლებული მართვის მოწმობები. რამდენად გრძელვადიან პროცედურებთან არის დაკავშირებული ცვლილება, არის თუ არა შესაძლებელი ვთქვათ წინასწარ რაიმე ფორმით დროის განსაზღვრა, ვთქვათ კონკრეტულ დანიშნულების ადგილზე მისვლის შემთხვევაში რა დრო დაჭირდება და ასე შემდეგ იმისათვის რომ დაგეგმონ დღე და შესაბამისი პროცედურის გავლა. მართვის მოწმობის შეცვლა შესაძლებელია მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ სტრუქტურულ ერთეულში. მნიშვნელობა არ აქვს სათხად რეგისტრირებული, თქვენთვის სადაც უფრო შესაძლებელი და მოსახერხებელია, შეგიძლიათ მემზადეთ იქ. გამომდინარე იქიდან რომ დღესდღეობით საკმაოდ დიდი მოთხოვნა და რიგებია მომსახურების სააგენტოში. თვითონ პროცედურა მართვის მოწმობის განახლება საკმაოდ მარტივია და დაახლოებით 5 მაქსიმუმ 10 წუთის დროს მოითხოვს, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ მოთხოვნა არის დღესდღეობით, რიგებია, ამიტომ წინასწარ იმის დაგეგმა რომ თქვათ 1-2 საათში მოასწრებთ, საკმაოდ რთულია ამ რიგებიდან გამომდინარე, თუმცა ყველაფერს ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ხელი შევაწყოთ და მაქსიმალურად მოკლე ვადაში მოვახდინოთ მართვის მოწმობის შეცვლა და ნებისმიერ სულს კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ნებისმიერ ადგილზე შეუძლია მივიდეს მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ საქმეში და განაახლოს მართვის მოწმობა. მე აღნიშნე რომ მათ არ მოუწევთ, ვინც მართვის მოწმობის განახლებას აპირებს, გამოცდის გადაბარება ან რაიმე სხვა დამატებითი საგამოცდო ტესტის გავლა. თუმცა არის გარკვეული წინაპირობები, მათ შორის სამედიცინო ცნობის წარდგენა, კონკრეტულად რო ჩამოთვალოთ, დაჭირდება თუ არა თანხის გადახდა განახლებისათვის მართვის მოწმობის და რა ცნობაზე და რა მოთხოვნებზეა საუბარი. ესე იგი, იმისაც რომ განვაახლოთ მართვის მოწმობა და შევცვალოთ, საჭიროა წარმოადგინოთ თვითონ მართვის მოწმობა, პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა, შესაბამისი სამედიცინო დაწესებულებიდან და ქვითარი, რომელიც მართვის მოწმობის შეცვლის საფასურია და შეადგენს 15 ლარს. ხოლო დაკარგული მართვის მოწმობის შემთხვევაში 35 ლარს. ან ამ შემთხვევაში თუ არ გვაქვს მართვის მოწმობა შესაბამისი კატეგორიის დამდასრულება, მაინც შესაძლებელი არის რომ აღვიდგინოთ რეალურად უფლება. მართვის მოწმობა და გაიცეს ახალი მართვის მოწმობა. ბატონებია, თუ გაქვთ სტატისტიკა ჯამში ამ კატეგორიის მართვის მოწმობების რამდენი ფლობელი, რამდენი მწვანეა საქართველოში და დაახლოებით რამდენმა მოახერხა საჭირო შეცვლისათვის დაეკმაყოფილებინა მთელი ეს პროცედურა. ანუ დაახლოებით სადღაც 300,000-მდე პიროვნებას აქვს ამ კატეგორიის მართვის მოწმობა და ამ პერიოდისათვის უკვე საკმაოდ არის განახლება გაკეთებული, მოგეხსენებათ იანვრის დასაწყისიდან უკვე რიგებია მომსახურების სააგენტოში. ამ ეტაპისთვის ალბათ სადღაც 250,000-მდე იქნება დარჩენილი დაახლოებით, მაგრამ არიან ისეთი პირებიც, რომლებიც კი კატეგორიები აქვთ მართვის მოწმობაში, მაგრამ არ იყენებენ, თუ არ იყენებენ, არ არის აუცილებელი მოვიდეს და შეცვალოს მართვის მოწმობა და განაახლოს, ვინაიდან A და B კატეგორიის, ანუ სუბუქი და მოტოციკლის კატეგორიებისთვის განახლებას არ საჭიროა ეს მართვის მოწმობა, ვინაიდან აღნიშნული კატეგორიების იურიდიული ძალა 2028 წლამდე არის განსაზღვრული. შესაბამისად 2028 წლამდე ჩვეულებრივად შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი მართვის მოწმობა, როგორც A მოტოციკლის, ისე B კატეგორიის, ანუ სუბუქი სატრანსპორტო საშუალებისთვის. მაგრამ თუ აქტიურად იყენებთ და
თუ ხართ მძღოლი, რომელიც მართავს სატვირთოს, მისამელიან და სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებას, მაშინ უნდა შეცვალოთ. რა თქმა უნდა, უნდა შეცვალოთ. და აუცილებლად უნდა შეცვალოთ. დარწმუნებული ეს ინფორმაცია საინტერესო იქნება მართვის, ვისაც ჯერ მართვის მოწმობა არც ერთ კატეგორიაში არ მივიღეთ და ამ კითხვის გარეშე ტრადიციულად ვერ გაგიშვებთ. ცვლილებები, რომელიც საგამოცდო ტესტებში იყო დაანონსებული და საგამოცდო სივრცეში. თუ არის დღეს განსაზღვრული რაიმე დრო, იმიტომ რომ ამდენჯერმე იყო აქაც გადავადება. ბატონო, ანუ ეს ეხება მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის ჩაბარებას. ორ ეტაპიანად რომ ეს იყოს. რა თქმა უნდა, საკმაოდ კომპლექსური სამუშაოა, მოგესალმებით მხოლოდ მომსახურების სააგენტოზე არის დამოკიდებული მთელი ამ სამუშაოების წარმოება. ამ ეტაპისთვის საკანონმდებლო ცვლილებები უკვე დამუშავებულია და წარადგინება საგაზაფხულო სესიაზე საქართველოს პარლამენტს და საკანონმდებლო ცვლილებების მიღების შემდეგ უკვე განსაზღვროთ ზუსტად როდის შეუძალაში ეს რეგულაცია და როდის დაიწყებს მოსახურების სააგენტო. რაც უჭირდება კანონში ამას. რა თქმა უნდა, საკმაოდ ბევრი ცვლილებები ჭირდება. პირველი შეესაბამება საგზავნო შესახებ კანონის შემდეგ მოსახურების სააგენტოს მიერ გაწეული ვალდების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება და რიგი წესები და რეგულაციები, რომლებიც პრაქტიკული გამოცდის მიღების წესს განსაზღვრავს და ამ შემთხვევაში ამ კანონმდებლობის მიღების შემთხვევების შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყებთ პრაქტიკული გამოცდის ქალაქის პირობებში, რეალურ პირობებში ჩაბარებას. წარმატებას გისურვებთ საკანონმდებლო განხილვაში, წარმატებას გისურვებთ შესაბამისად იმ პროცესში, რომელიც უკავშირდება სწორედ მართვის მოწმობის შეცვლას, რომელიც რამდენჯერმე გადავადა. კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, 1 მარტამდე არის ვადა ყველა იმ მძღოლისათვის, რომლებიც მართავენ ნებისმიერი კატეგორიის ავტომობილს გარდა მოტოციკლეტებისა და მსუბუქი ავტომობილებისა, რომ თუ არ შეუცვლიათ ჯერ მართვის მოწმობები, 1 მარტამდე ნებისმიერი მომსახურების სერვის ცენტრში შეუძლიათ მიმართონ და შეცვალონ თავიანთი მართვის მოწმობები. იმედა მაკასერაშვილს მასპინძლობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე საქმიან დილაში. სალამი ცხარიშვილმა მართვის მოწმობაზე უარი თქვა, ზოგადად ავტოტრანსპორტზე უარი თქვა და პირდაპირ ფრენა გადაწყვიტა. ეს იმისათვის, რომ ამბროლაურის აეროპორტის 2 წლის იუბილე აღენიშნა. მოკლედ 2016 წელს გახსნილმა აეროპორტმა 3000-ზე მეტი მგზავრი უკვე გადაიყვანა. ადგილობრივები კი ამბობენ, რომ აეროპორტის ამოქმედობა მათ ბიზნესის განვითარებისაკენ უბიძგა. რა გავლენა ჰქონდა აეროპორტს ადგილობრივი ბიზნესის განვითარებაში? ერთდღიანი ვიზიტით ამას სალომე მეცხარიშვილი აკვირდებოდა და ნახოთ მისი და რატი გაცდაძის სიუჟეტი. რეისი ნატახტარი ამბროლაური ასაფრენად ემზადება. 15 ადგილიანი თვითმფრინავი თითქმის სავსეა. ღვედები შეკრულია, ფრენა იწყება. პატივცემულო მგზავრებო, ახლა ჩვენი თვითმფრინავი მიფრინავს კავკასიონის თავზე. მარცხნივ კი თქვენ ხედავთ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეს რაჭას. შეიძლება ითქვას გაგვიმართლა. ამიტომ ხელი არ შეგვიშალა და თვითმფრინავი დაგეგმილ დროსა და ადგილზე ეშვება. სულ რაღაც 35 წუთი და ჩვენ უკვე ამბროლაურში ვართ, მაშინ როდესაც ავტომობილით აქ მოსახვედრად დაახლოებით 4 საათი დაგჭირდებოდა. თვითმფრინავი უკვე გაფრინდა, ახალი რეისის შესასრულებლად მესტიის მიმართულებით ჩვენი მოგზაურობა რაჭაში კი აქედან იწყება. რაჭამდე ჩამოსასვლელი გზა ამბროლაურის აეროპორტმა შეამოკლა, რომელიც ზუსტად 2 წლის წინ 2016-ში გაიხსნა. ამ დროიდან 2018 წლის დეკემბრამდე ამბროლაურის აეროპორტმა 3122 მგზავრი გადაიყვანა და 221 რეისი შეასრულა. ამ ეტაპზე ის მხოლოდ მცირე ზომის 15-20 ადგილიან საჰაერო ხომალდებს ემსახურება. 3000-ზე მეტი მგზავრი იქნა გადაყვანილი ამ მონაკვეთზე და თვითონ აეროპორტის არსებობა რაჭაში, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს მთლიანად რეგიონის განვითარებას და მათ შორის ტურიზმის განვითარებას ჩვენი ქვეყნის ულამაზეს რეგიონში რაჭაში. ამბროლაურის აეროპორტმა ადგილზე მცირე და საშუალო ზომის საოჯახო სასტუმროების გაჩენას უკვე შეუწყო ხელი. რაჭა-ლეჩხუმის გუბერნატორი გვიყვება, რომ ტურისტების გაზრდილმა რიცხვმა ამბროლაურში დაახლოებით 50 ახალი ობიექტი გააჩინა. აეროპორტი მნიშვნელოვან როლს თამაშობს და სავიზიტო ბარათი გახდა რაჭის სინამდვილეში და მზარდი მოთხოვნა ტურიზმთან დაკავშირებით თავისთავად ცხადია არის სერიოზული გამოწვევა და ამბროლაურის აეროპორტი მნიშვნელოვანი ობიექტი არის ამ თვალსაზრისით.
ერთ-ერთი ასეთი ახალი ობიექტი სასტუმრო კარსია. წელიწად ნახევრის წინ გახსნილი დასასვენებელი სახლი 10 ნომერს საკუთარ ვენახსა და მარანს აერთიანებს. ამბროლაურის აეროპორტთან სიახლოვის გამო სასტუმრო ტურისტებში განსაკუთრებით პოპულარულია. ძალიან ბევრ ტურისტს ვიღებთ, რომელიც აეროპორტის მეშვეობით ჩამოდის რაჭაში და შემდეგ უკვე ჩვენთან კარსეში ატარებს დროს. ჩვენ დიდი გეგმები გვაქვს, ვაგშენებთ ღვინის ქარხანას, რომელშიც გვინდა რომ ჩამოვასხათ რაჭული ღვინოები და გავუკეთოთ რაჭის ღვინოების პოპულარიზაცია. ჩვენი შემდეგი გაჩერება შატო დიუა 150 წლის პაპისეული მარნით დევიდვალი განსაკუთრებულად ამაყობს. რაჭული ღვინოები სულ ახლახანს გერმანიაში გამოფენაზე წარადგინა და შეკვეთებს ელის. მანამდე კი ქვებში დაყენებული ღვინოებით მისი საოჯახო სასტუმროს ვიზიტორებთან იწონებს თავს. ოჯახში თავგვერი ბინო გაჭიჭი ჩინური ხისი შავკაპიტო მუჯურეთული და შარდული ეს კი სასტუმრო ციბენაა შუაგულ რაჭაში უკრაინული დიზაინის კოტეჯებით. საოჯახო სასტუმრო 2005 წლიდან არსებობს და ნელ-ნელა ფართოვდება. სტუმრებს კი ძირითადად მეზობელი რუსეთიდან მასპინძლობენ. ადამიანმა იმ ოჯახმა გაყიდა და როდის გაჩნდა ეს კოტეჯები? ეს კოტეჯები გაჩნდა 3-4 წლის წინათ. მე-4 ზამთარი გამოიარა უკვე. მე-4 ზამთარი გამოიარა და იდეა იყო ის რომ კოტეჯები ზამთარში თბილი და ზაფხულში გრილი. ბოლო გაჩერება სადმელის მარანია. საოჯახო სასტუმროს კოზირი ხედი და რა თქმა უნდა სამზარეულოა. აქ ჩვენი ვიზიტი ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება და ალბათ მისიაც შესრულებულია. რადგან უკან რაჭველების მთავარი გზავნილი მოგვაქვს, რაც შეიძლება მეტი რეკლამა და ინვესტიცია რეგიონს. ამბროლაურის შესაძლოა სათხილამურო კურორტად ჩამოყალიბდეს. კონსოლიდირებული ტენდერის მონაწილეებისათვის სავარაუდოდ გასაჩივრების ახალი მექანიზმი შეიქმნება. საქართველოში სასტუმროების ფასები ყველაზე მეტად მცხეთამთიანეთსა და სამცხე-ჯავახეთში გაიზარდა. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში 2018 წელს საქართველოს საფონდო ბირჟაზე 800 მილიონ ლარამდე ღირებულების ობლიგაციები დაელისდა. საბროკერო კომპანია TBC კაპიტალის დირექტორი ირაკლი ელაშვილი 2018 წლის საფონდო ბირჟის მიმოხილვისას ამბობს, რომ ობლიგაციები ყველაზე სწრაფად მზარდი პროდუქტია საქართველოს საფინანსო სივრცეში. ის აღნიშნავს, რომ გასულ წელს TBC კაპიტალის დახმარებით ჯამში 8 ობლიგაციის ემისია განხორციელდა. წელს კომპანია რამდენიმე ობლიგაციის ემისიას კიდევ აანონსებს. არ განიხილება პირველი რამოდენიმე წელიწადი კერძო სექტორის მხრიდან რაიმე დაინტერესების ასე ვთქვათ გამოხატვის საკითხში ჩვენ თვლით რომ საკმარის პერიოდია იმისათვის რომ ჩვენ ამ მისთვის მოვამზადოთ ზოგადად TBC-ის ბრენდს ძალიან გააჩნია ის ასე ვთქვათ know-how რომელთაც ჩვენ შევძლებთ აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა ამ პროცესში მომავალში ამ ეტაპზე მხოლოდ TBC კაპიტალი ჩართული იქნება როგორც ობლიგაციების პირველადი ემიტენტი და ამ ნაწილში შეეცდება რომ ბაზრის განვითარებაში მიიღოს მონაწილეობა. მომავალში რამოდენიმე წლის მერე უკვე შეიძლება სხვა დავანოსთ. ამბროლაურის შესაძლოა სათხილამურო კურორტად ჩამოყალიბდეს. ამასთან დაკავშირებით BMG-სთან რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის გუბერნატორმა ისაუბრა. არჩილ ჯაფარიძის თქმით, საუბარია ამბროლაურის მუნიციპალიტეტის 4 სეზონიან კურორტად ჩამოყალიბებაზე. დეტალების შესახებ ჯერჯერობით გუბერნატორი არ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ მალე საზოგადოებისათვის ძალიან საინტერესო ინფორმაციები გახდება ცნობილი. შესაძლებელია ამბროლაური გადაიქცეს 4 სეზონის ტურისტულ მუნიციპალიტეტად გულისხმობს სათხილამურო ტრასებს, რომლის სერიოზული რესურსი გააჩნია მუნიციპალიტეტს. არასდროს არ ყოფილა ამბროლაური ამ კუთხით მნიშვნელოვანი. მე მოვლენებს ვერ გავასწრებ, თავისთავად ცხადია. ამ განვითარების პროგრამის შესახებ სპეციალისტები გააკეთებენ თავიანთ განმარტებებს. ეტის გუბერნატორის ინფორმაციითვე დიდი ინტერესია შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე ქართული და არ მხოლოდ ქართული კომპანიების მხრიდან, რომ $10 დოლარის ინვესტიცია განახორციელონ. არჩილ ჯაფარიძე ამბობს, რომ ძირითადად ტურისტულ ობიექტებზეა ინტერესი, სასტუმროებზე, კოტეჯებზე, გასართობ ცენტრებზე და ასე შემდეგ.
უკვე არის ძალიან დიდი ინტერესი შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე ქართული და არა მარტო ქართული ბიზნესებიდან, რომ სოლიდური ათობით მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელოს. დასრულდა უკვე რეგულაციისა და ტურიზმის განვითარების გეგმა და რამოდენიმე კვირაში მოხდება ოფიციალური განხილვა, რის შედეგადაც კონკრეტული ადგილები იქნება მონიშნული, სადაც იქნება განსაკუთრებული აქტივობა ტურისტების. კონსოლიდირებული ტენდერის მონაწილეებისათვის სავარაუდოდ გასაჩივრების ახალი მექანიზმი შეიქმნება. ტენდერის გასაჩივრებისას მისის შეჩერება გახდება შესაძლებელი. ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელის შეფასებით დღევანდელი მდგომარეობა იმდენად ბიუროკრატიული და არასამართლიანია, რომ ადგილობრივი წარმოების განვითარებას ის ხელს უშლის. ნინო ზამბახიძის თქმით, აუცილებელი არსებობდეს დავების საბჭო, რომელიც მსგავსი შემთხვევებით დაინტერესდება. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი კი ამ შეფასებას ეთანხმება და აღნიშნავს, რომ კომპანიების პრეტენზიების განხილვამდე კონსოლიდირებული ტენდერების მიმდინარეობა შეჩერებული უნდა იყოს. კონსოლიდირებული ტენდერის შემთხვევაში, როდესაც მეწარმეს უნდა მიიღოს მონაწილეობა, ან უკმაყოფილო არის იმ გადაწყვეტილებით, რასაც კომისია მიიღებს, არ აქვს საშუალება გაასაჩივროს, იმიტომ რომ დავების საბჭო ამ კონკრეტულ მომენტში არ მოქმედებს, ეს უნდა გადავიდეს შემდეგ სასამართლოში, სასამართლო არ არის უფლებამოსილი, რომ შეაჩეროს ტენდერი, ანუ შესაბამისად ტენდერი შემდეგი გამარჯვებული, ვინც არის, ის აგრძელებს მონაწილეობას, დავა დაახლოებით წელიწადნახევარი გრძელდება, შესაბამისად ტენდერს ვადა ერთ წელიწადში ეწურება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავების საბჭო უნდა არსებობდეს, სადაც ადამიანი თუ რაიმე სახის ადამიანს აქ რაიმე სახის უთანხმოება და არ ეთანხმება კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რომ კონდეს საშუალება, რომ მესამე შუალედურმა რგოლმა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება და გაცეს პასუხი. გაჩნია, რომ ისევ როგორც ჩვეულებრივი ტენდერების პირობებში, კონსოლიდირებული ტენდერების პირობებშიც უნდა იყოს შესაძლებელი ისეთი მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს პრეტენზიების არსებობის შემთხვევაში გასაჩივრების მექანიზმის შექმნას და ტენდერის შეჩერებას, მანამდე სანამ არ იქნება ახსნილი და განსაზღვრული და დაკმაყოფილებული ის ინტერესი, რომელიც გააჩნიათ მეწარმეებს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. საოჯახო მარანიო და ჭაჭის წარმოებას იწყებს. BMG-თან ოდოს დამფუძნებელი ქეთონინიძე ამბობს, რომ ჭაჭის დაგემოვნებას სტუმრები უკვე წელსვე შეძლებენ. ბედნიერება კი 2019 წლის ბოლოდან, ბრენდირება კი 2019 წლის ბოლოდან დაიწყება. ასევე ის აღნიშნავს, რომ იქნება ქალი მეღვინეების ღვინოებიც. შესაბამისად, სტუმრებს თემატურ დეგუსტაციებს შესთავაზებენ ოდაში. ამ ეტაპზე ამ მიმართულებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ამბობს ნინიძე. მეწარმემ BMG-თან 2018 წელით შეამჯამა და თქვა, რომ გასული წელი საოჯახო მარნებისათვის საკმაოდ წარმატებული იყო. სასტუმრო ტეხასის მფლობელი სამეგრელოში ახალ სასტუმროს ხსნის. სასტუმრო ჩხოროწყულში გაზაფხულზე უკვე სტუმრებს მიიღებს. ახალი სასტუმროს გახსნა აპრილ-მაისშია დაგეგმილი, რომელიც საზოგადოებისათვის ტეხასი 2 სახელით იქნება ცნობილი. იქნება მყუდრო, თბილი და კომფორტული გარემო. ყველა იმ პირობით, რაც იდეალურია დასვენებისთვის, აღნიშნავს BMG-თან სასტუმრო ტეხასის მფლობელი სოსო შენგელია. ტეხასი 2 12 ნომრიანი სასტუმრო იქნება, რომლის მშენებლობისათვისაც დაახლოებით 300,000 დოლარის ინვესტიცია ჩაიტარებს. სასტუმროში კი განთავსებული იქნება საცურაო აუზი და ბავშვთა გასართობი სივრცეები, რა თქმა უნდა, მარანიც. მოხდება სასტუმროს ტერიტორიაზე არსებული ვენახების აღდგენა, აღნიშნავს მისი მშენებელი, სადაც 20 დასახელების ყურძნის ჯიში იქნება წარმოდგენილი და რაც მთავარია, მისივე თქმით, სასტუმროში მხოლოდ ადგილობრივები დაისვენებენ. საქართველოში სასტუმროების ფასები ჯამში ყველაზე მეტად მცხეთამთიანეთსა და სამცხე-ჯავახეთშია გაზრდილი. PMCG-ის მიერ გამოქვეყნებული სასტუმროების ფასების ინდექსის თანახმად, სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის დეკემბერში ნოემბერთან შედარებით თითქმის 12%-ით უფრო დაზუსტებით, რომ ვთქვათ, 11.9%-ით არის გაზრდილი. სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების ფასები ყველაზე მეტად მცხეთამთიანეთში 24%-ით გაიზარდა, სამცხე-ჯავახეთში ზრდა 27.3% იყო და მათივე ინფორმაციით 3-4 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის დეკემბერში ნოემბერთან შედარებით ამავე წლის 8.6%-ით ზრდას აფიქსირებს. ამ ტიპის სასტუმროებში ფასები ყველაზე მეტად მცხეთამთიანეთსა და სამცხე-ჯავახეთშია მომატებული. BMCG-ის ინფორმაციითვე ამ პერიოდში 3-4 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასები მხოლოდ აჭარაში შემცირდა.
დასტუმრობიდან სახლებზე ვინაცვლებთ, Forbes Georgia's online webგვერდს თუ ესტუმრეთ, კარგად შეათვალიერებდით აუცილებლად იმასაც და მიაგნებდით ერთ ძალიან საინტერესო სტატიას, სადაც 2019 წელს ახალი ბინის შეძენის მსურველებისათვის განსაკუთრებით საჭირო ინფორმაცია. ნინო კვინტრაძის მიერ გამოქვეყნებული სტატია დაგეხმარებათ განსაზღვროთ უბნები ფასების მიხედვით და ზოგადად როგორი არის უძრავი ქონების ბაზარი ბოლო კვლევების მიხედვით. Forbes-ი მსგავსი ტიპის სტატიებს არ მოგვაკლებს, იქამდე კი Forbes G-ზე შეგიძლიათ ახლა ეს ინფორმაცია გადაამოწმოთ, სანამ ჟურნალს გადაშლით, იქამდე ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდება და სტატისტიკას დედაქალაქის უბნების ფასების მიხედვით ახლა ის გაგვაცნობს ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მაშინ როცა ბინის ყიდვაზე მიდგება ხოლმე საქმე და ვიწყებთ ფიქრს ამ თემაზე და თუ საჯობია უძრავი ქონების შეძენა, გამოკითხებით როგორც წესი, ყველაზე ძვირადღირებულად ვაკეს მიიჩნევენ ხოლმე. თუმცა როგორც Forbes Georgia სტატიიდან ჩვენი კოლეგა ნინო კვინტრაძე გვიყვება, ვაკე სულაც არ არის მოთხოვნადი და ყველაზე ძვირადღირებული TVC ბანკის ICT-ის კოლექტივი ინსტიტუტისა და Forbes-ის ერთობლივი კვლევების მიხედვით თბილისში ყველაზე აქტიური უბანი, როგორც აღმოჩნდა, საბურთალოა, რომელზეც მთლიანი გაყიდვების 27% მოდის, მას მოსდევს შემდეგ უკვე ვაკე 16.1%-ით და გლდანი 12.2%-ით. ჯამში კი განვლილი 2018 წლის მესამე კვარტალს თუ შევხედავთ, უძრავი ქონების ბაზარი 2.4%-ით არის გაზრდილი და გაყიდვების 54% ზუსტად რომ თბილისზე მოდის. ჩვენ შეგვიძლია ახლა მაყურებლისთვის ჩავშალოთ ფასები უკვე უბნების მიხედვით თუ საცხოვრებელი უძრავი ქონების ყიდვა მაგალითად ძველ თბილისში გსურს მთაწმინდაზე აქ კვადრატული მეტრის საშუალო ფასი $100-ზე მეტი არის რაც 7%-ით არის გაზრდილი წინა წელთან შედარებით ანუ მიახლოებით რომ გამოვთვალოთ ცხოვრების გაგრძელება თუ გვინდა მთაწმინდაზე სახლის შეძენა პირობითად 40 კვადრატული დაგვიჯდება საშუალოდ 40,000 ლარზე მეტი იმ შემთხვევაში თუ მთაწმინდა გვეძვირა და ვაკე საბურთალოსაც ვჯერდებით აქ უკვე ფასები თავისთავად ქვემოდიწევს და ვაკეში კვადრატული ღირს $900-ზე მეტი, ხოლო საბურთალო საშუალოდ $893 გვთავაზობს კვადრატულ მეტრს. სწორედ ამიტომაც გაყიდვების უმეტესი წილი საბურთალოზე მოდის. ჩემს დღევანდელ ჩართვაში კარტებს მაყურებლისთვის სრულად არ გადავშლი. დანარჩენ უბნებში უძრავი ქონების ფასები და არა მარტო შესყიდვის, არამედ ქირაობისაც არაჩვეულებრივად აქვს ჩაშლილი Forbes Georgia-ს, ასე რომ ბინის შეძენამდე Forbes-ის გადაკითხვა აუცილებელიც კი არის. და ახლა ტრადიციას ვაახლევთ უკვე 2019 წელს. მიუხედავად თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებისა, საქართველოს ექსპორტი ჩინეთში წინასწარი პროგნოზით 1.8%-ით არის შემცირებული. საქსტატის ინფორმაციით 2018 წელს ამ ქვეყანაში $198 მილიონი პროდუქცია გავიდა, მაშინ როცა 2017-ში ჩინეთში ექსპორტმა $202 მილიონი შეადგინა. ამ კონკრეტულ ქვეყანასთან საქართველოს სავაჭრო ურთიერთობის შედეგებზე რიცხვებში გუშინ ვრცელი მიმოხილვაც ჰქონდა და დღეს უკვე სრულად დეკემბრისთვის სავაჭრო ბალანსზე ბოჭორიშვილთან ვისაუბრებთ კალტენტაგატის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ტრადიციულ დროს საქმიანი დილის მაყურებლისათვის უკვე განახლებულ ბიუროტენს 2019 წელს წარმოგვიდგენს ევა დილამშვიდობის ბედნიერი წელი საქმიანი დილის ეთერში და არა მხოლოდ როგორ ხარ? კარგად მოგესალმებით თქვენს ასევე საუკეთესო წელს გისურვებთ. და რა სიახლეები გვაქვს ამ დროისთვის? ანუ დღეს მიმოვიხილავ საგარეო ვაჭრობას როგორც დაანონსე და ასევე საბანკო სექტორის სტატისტიკას დეკემბრის მდგომარეობით. რაც შეეხება ვაჭრობას, მიუხედავად იმისა, რომ შენახსენებთ ჩინეთში გქონდა შემცირება, ანუ დაახლოებით 2%-ის ფარგლებში, ანუ ჯამურად რო შევხედოთ, ექსპორტი ზრდის კუთხით და ასევე ნომინალშიც გამოსახული საკმაოდ მაღალი იყო 2018 წელს მიაღწია $3.4 მილიარდ ჯამურად და ეს არის 23%-იანი ზრდა და რასაც გამოვყოფთ ექსპორტის მიმართულებით არის ის, რომ აზერბაიჯანი გახდა კვლავ ჩვენი ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორი, რომელმაც ეს პოზიცია დაკარგა 2016-17 წლებში. რის ხარჯზე გვაქვს აზერბაიჯანთან შენარჩუნებული ეს პოზიცია? ეს ძირითადად განაპირობა მანქანების რეექსპორტის მნიშვნელოვან ზრდამ
რაც ანუ შარშან ჯამურად იყო 74%-ით გაიზარდა მანქანების რეექსპორტი და უშუალოდ დეკემბერს რო შევხედოთ, აქ გვაქვს მანქანების ექსპორტში დაახლოებით 40%-იანი ზრდა და აზერბაიჯანში ექსპორტი თითქმის გაორმაგდა დაახლოებით 40%-იანი. მთელი თვის ტენდენციები გვიჩვენებდა ხოლმე, მაგრამ ვერ ვუბრუნდებით ისევ ტრადიციულად ნიშნულს, რომელიც იყო 2015-ში, ხო? კი, ანუ იმ ნიშნულზე არ ვართ, მაგრამ თუმცა მნიშვნელოვანი ზრდა განაპირობა აზერბაიჯანში ექსპორტის სხვა კომპონენტებსაც რო შევხედოთ, რამ გამოიწვია ექსპორტის 23%-იანი ზრდა, აქ კვლავ დომინირებს სხვა რეექსპორტის საქონელი, ეს არის მედიკამენტები და ამ ბოლო დროს გაზრდილია სიგარეტების რეექსპორტი და ასევე გამოვყოფდი ფეროშენადნობების მნიშვნელოვან ზრდას საექსპორტო ბაზრებზე. თვითონ ესე იგი რო შევხედოთ სტრუქტურას, საქონლის სტრუქტურას 2018 წელს, ანუ ძირითადი საქონელი არის სპილენძი, რომელიც ასევე რეექსპორტია, მანქანები, ფეროშენადნობები, ღვინო და სიგარეტები, რომელიც ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალი საქონელია, ოღონდ ამის ძირითადად რეექსპორტი ხდება და სტრუქტურაში როგორც აღნიშნე აზერბაიჯანმა გადაინაცვლა პირველ ადგილზე და მეორე ადგილზეა რუსეთი და რო შევხედოთ ანუ ქვეყნის ჯგუფების მიხედვით ევროკავშირის წილი არის დაახლოებით 22%, შემდეგ ანუ დსთ-ის წილი გაიზარდა აზერბაიჯანში და მათ შორის სომხეთსაც დავამატებდი, ანუ სომხეთის მნიშვნელოვნად გაგვეზარდა შარშან ექსპორტი და სხვა ქვეყნების წილი ოდნავ არის შემცირებული იმის გამო, რომ ბოლო პერიოდში თურქეთის მიმართულებით ექსპორტი მცირდება. მიუხედავად ამ ზრდისა, სავაჭრო ბალანსში მაინც მნიშვნელოვანი სხვაობა გვიფიქსირდება. რა თქმა უნდა, როგორც ვახსენე, ექსპორტი მნიშვნელოვნად გაიზარდა, მაგრამ ამავდროულად იმპორტიც მიუხედავად იმისა, ბოლო თვეებში, ანუ ნოემბერ-დეკემბერში დაახლოებით 2%-იანი ვარდნა გვქონდა იმპორტში. ჯამურად 15%-ით არის გაზრდილი იმპორტი, რაც არის 9.1 მილიარდი დოლარი და სავაჭრო დეფიციტი გვაქვს გაზრდილი 11%-ით. კატეგორიების მიხედვით რო შევხედოთ, იმპორტის ვარდნა ძირითადად ბოლო თვეებში უკავშირდება ენერგომატარებლების იმპორტის კლებას, ეს არის როგორც ნავთობი, ასევე გაზის იმპორტი. სხვა კატეგორიებში, ანუ მნიშვნელოვანი ცვლილებები არ გვაქვს. და თუ შევხედავთ ამ ხუთ ძირითად საიმპორტო საქონელს, ანუ როგორც აღნიშნე, ნავთობის და გაზის იმპორტია შემცირებული პირველ შემთხვევაში 13% და მეორე შემთხვევაში დაახლოებით 24%-ით, გაზრდილია მედიკამენტების ექსპორტი, რომელიც არის რეექსპორტის კატეგორია, მანქანების იმპორტი არის უმნიშვნელოდ შემცირებული და გვაქვს აგრეთვე ანუ დაახლოებით 3%-იანი ზრდა ტელეფონების იმპორტში. და ძირითადი ანუ საიმპორტო საქონელი 2018 წლის მონაცემებს თუ შევხედოთ, არ შეცვლილა. და როგორც შენახსენი, ანუ რო გავაანალიზოთ 10 ძირითადი საექსპორტო ქვეყანა, ყველა მიმართულებით გვაქვს ზრდა, გარდა ჩინეთისა, სადაც გვაქვს 2%-იანი შემცირება. და აქვე დამამატებდი, რადგან 2018 წელი მიმოვიხილეთ მაინც ამ ვაჭრობის სტატისტიკით, სხვა კომპონენტების დისტემს, ანუ შარშან მნიშვნელოვანი და ქონა ასევე ტურიზმის შემოსავლების კუთხით, სადაც დაფიქსირდა 18%-იანი ზრდა და დაახლოებით 3.2 მილიარდი დოლარის შემოსავალი მივიღეთ ტურიზმიდან და აგრეთვე ფულადი გზავნილები, რაც 14%-ით გაიზარდა და 1.6 მილიარდი დოლარი ევროპიდან იყო მნიშვნელოვანი მატება და აქაც ანუ ტენდენციაში, როგორც ექსპორტში რომ შეიცვალა ტენდენცია ბოლო 2 წელთა მიმართებაში, აქაც ანუ მნიშვნელოვანი ტენდენცია, რასაც ასევე ვიმეორებდით მთელი წლის განმავლობაში, რუსეთის წილი მთლიან გზავნილებში ეცემა და ეს 30%-ს ქვემოთ არის და ამავდროულად იზრდება ევროკავშირის წილი და აგრეთვე ჩვენ ხედავთ ახალ ქვეყნებსაც, ევროკავშირის წევრ ქვეყნებსაც, საიდანაც მნიშვნელოვანი მატება არის ფულად გზავნილებში და ამ შემთხვევაში გამოვყოფდი პოლონეთს. ანუ ყოველთვიურად პოლონეთიდან არის მნიშვნელოვანი მატება. ევა, ჩინეთი იმიტომ გამოყავი, რომ საინტერესო იყო სწორედ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. აი, ცოტა უფრო მეტი დეტალიზება თუ შეგვიძლია, რამ გამოიწვია ეს ხობა, მით უმეტეს შემცირების მხრივ იმ ფონზე, რომ რეალურად ამ ხელშეკრულების საფუძველზე კიდევ უფრო, თქვათ, ზრდის მოლოდინი არსებობდა, ან კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა არსებობს ქართველი წარმომადგენლებისათვის და არა მხოლოდ. ანუ ხო ვიტყოდი, რომ შესაძლებლობები არსებობს, ანუ შეიძლება იყოს ეს დროებითი შეფერხება, არის რაღაც ტექნიკური საკითხები. გადაწყობის რეჟიმმა შეიძლება შეცვალა. ანუ როგორც ანუ მე
რა ინფორმაციაც მაქვს, არსებობს გარკვეული პრობლემები ღვინის ექსპორტის კუთხით და არ არიან ისეთი ენთუზიაზმით განწყობილები ჩინეთის ბაზრის მიმართ ქართველი მეღვინეები შეიძლება ან სხვა წარმოებლები, როგორც ვთქვათ, შეიძლება თავიდან ქონდა ეს მოლოდინები, თუმცა ვფიქრობ, რომ ანუ მომავალში ეს შეიძლება შეიცვალოს და ანუ ზოგადად რაღაც რო ხდება, შეიძლება მოკლევადაში ეს ეფექტი ვერ მივიღოთ, ვთქვათ, რასაც ველით და შეიძლება მომავალში ეს ტენდენცია შეიცვალოს. იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. კიდევ ერთ საინტერესო ინფორმაციებს მოუყარა თავი ტრადიციულად გალტენ დაგარდმა, ეს შეეხებოდა საბანკო სექტორთან დაკავშირებით განახლებულ ინფორმაციას, ესეც დეკემბრის თვის მონაცემები. ანუ დეკემბრის მდგომარეობით საბანკო სექტორში, ესე იგი ჩვენ გვაქვს სესხების და 19%-ით ნომინალში დეპოზიტები გაიზარდა 16%-ით, ანუ ჯამურად საკრედიტო დაბანდება არის 26.6 მილიარდი ლარი და დეპოზიტების პორტფელი არის 23 მილიარდი ლარი, რასაც გამოვყოფთ, ანუ რაც მნიშვნელოვანია, დეკემბერში დეპოზიტების დოლარიზაცია შემცირდა, რაც ერთ-ერთი ფაქტორია, რომელიც ლარის კურსზე მოქმედებს. წლიურად დაახლოებით 2.5% პუნქტით არის შემცირებული და 63%-ში ადგენს და თვეთვედაც რო შევადაროთ, ეს არის 0.9% პუნქტიანი შემცირება, რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას, აქ ანუ როგორც წლიურ ჭრილში ანუ არ შეცვლა ეს მაჩვენებელი და არის 56.9% და ბოლო პერიოდში ოდნავ შეინიშნებოდა უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების ზრდა და შესაბამისად ანუ თვიურ ჭრილში ეს მაჩვენებელი 0.3% პუნქტით არის გაზრდილი. ეს რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას. აგრეთვე მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, რომელსაც უნდა უყუროთ, ეს არის უმოქმედო სესხების წილი, რაც საბანკო სექტორის სიჯანსაღეს და ზოგადად ეკონომიკური აქტივობის სიჯანსაღესაც განსაზღვრავს. ეს არის დაბალ ნიშნულზე ნარჩუნდება 2.7%-ია და დაახლოებით 0.1% პუნქტით არის შემცირებული როგორც თვიურ ჭრილში, ასევე წლიურ ჭრილში. 2019 წელს რას ველოდებით ამ განვლების ჩვენ 2019 წელს მიუხედავად იმისა, რომ ამას მე უფრო გამოვყოფთ იმ რეგულაციებს, რომელიც შემოდის იპოთეკური სესხების კუთხით, ამას ექნება გავლენა. ანუ როგორც აღნიშნეთ, 2018 წელს ნომინალში გვქონდა 19% საბანკო სექტორში. ჩვენ ამ ეტაპზე ველოდებით, რომ გარკვეული შენელებას დისტემპის იქნება საბანკო სექტორის სესხების დისკუთხით, თუმცა არ ვარაუდობთ რაღაც მნიშვნელოვან შენელებას. ეს იქნება ჩვენ მოველით მაინც, რომ 10-12%-ით გაიზრდება დაკრედიტება ბანკების მიერ ეკონომიკის. 7% პუნქტით ნაკლები იქნება შეიძლება ეს ხო? ნომინალში ვიძახი და წელს უფრო მოველით, რომ გააქტიურდება კორპორატიული სექტორის დაკრედიტება, რაც ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია და აგრეთვე ზრდის სტიმულირებისთვისაც მნიშვნელოვანია. და აგრეთვე გამოვყოფდი ეროვნული ბანკის მიერ რეზერვების შევსებას. შეგახსენებთ 2018 წელს დაახლოებით 200 მილიონი დოლარი შეისყიდა ეროვნულმა ბანკმა და მათ შორის იანვარის აქტიური თვე იყო, 6 ინტერვენცია განახორციელდა და სულ შეძენილი აქვს 85 მილიონი დოლარი და მათ შორის წინა კვირაში 2 ინტერვენცია მოხდა 21-23 იანვარს და 30 მილიონი დოლარი შეისყიდა და აგრეთვე მნიშვნელოვანი სამიზნეა რეზერვები ზოგადად IMF-ის პროგრამაში. ეროვნული ბანკისგან გაცხადებული პოლიტიკა რო გააგრძელება ყოველ შემთხვევაში ამ პოლიტიკას და მუდმივად შეავსებენ რეზერვებს და ამ ეტაპზე ჩვენი რეზერვები არის 3.3 მილიარდი დოლარი და ვფიქრობ, რომ წელს დაახლოებით 3.6 მილიარდი დოლარამდე გაიზრდება. წარმოებათა ფასების ინდექსი კიდევ ერთი მაჩვენებელი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ხომ და მაყურებლისათვის დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო საინტერესო ხდება, როდესაც ისინი უკვე საკუთარ ბიუჯეტს უყურებენ განკარგვად ნაწილში. გქონდათ თუ არა რაიმე დრამატული, თქვათ, ცვლილებები ამ ნაწილში წლის შეჯამებისას? წლის შეჯამებისას, ანუ ზოგადად შევხედოთ, ანუ ინფლაცია შარშან იმაზე დაბალი იყო, ვიდრე მაგათაც ჩვენს ნაპროგნოზები გქონდა. და ეს შესაბამისად ანუ წარმოებელთა ფასების ინდექსიც არის დაბალ ნიშნულზე 3.8%-იანი მატება და ძირითადად აქ გავლენა ანუ თვითონ რომ შევხედოთ რა კატეგორიებში იზრდება ფასები, აქ დრამატული ცვლილებები არ ქონია. მრეწველობაში გაიზარდა ფასები 2.5%-ით, რამაც ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა და აგრეთვე ეგრეთ წოდებული utility sector-ს, რასაც ვეძახით, ანუ ელექტრონიკა, გაზი და წყლის მიწოდება, აქ გაიზარდა ფასები დაახლოებით 15%-ით და ჩვენ წელს ანუ ჩვენი პროგნოზი ფასებთან მიმართებაში, ანუ შარშანდელთან ოდნავ მაღალია, 3.6%-ს ვარაუდობთ საშუალო ინფლაციას წელს.
რომელიც ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი იქნება, რომ 2018 წელს იყო ძალიან დაბალი ბაზა და აგრეთვე დამოკიდებულია მსოფლიო ბაზარზე ფასების დინამიკის და ამ ეტაპზე ეს გვაქვს ჩვენ ინფლაციის პროგნოზი. ევა, მაშინ როდესაც 2017 ბოლოს აქციზი გაიზარდა, 2000 და 2018-ში ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენდა ეს რეალურად ინფლაციაზე. 2019-ში არის თუ არა დარჩენილი რამე აი ერთიანი ზრდისა, რომელიც მაშინდელმა მთავრობის ხელმძღვანელმა მიიღოს განაცხადებაში, რაც ინფლაციაზე იმოქმედებს. ერთიანი ფაქტორები, ხა რასაც უყურებთ თამბაქოზე აქციზის და ესეც იმოქმედებს, წელს ეს არის ერთიანი ფაქტორი, თუმცა არ მგონია, რომ ამას ექნება მნიშვნელოვანი გავლენა, ჯამურად რო შეხედოთ თლიანი ფასების დონეზე, ბოლო პერიოდში ამას გამოიწვია ფასების იმაზე ნელი ტემპით და რასაც ჩვენ ველოდით, ეს იყო სურსათზე ფასების შედარებით დაბალი ტემპების. მაინც უნდა ვთქვათ ჩვენ, რომ ყველაზე დიდი გავლენა ფასების დონეზე კვლავ ქვეყანაში აქვს სურსათს და უალკოჰოლო სასმელების კატეგორიას და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეხლაც არის წელსაც ერთჯერადი ფაქტორები, რომლებიც იმოქმედებენ ინფლაციაზე, ამას არ ექნება ძალიან მნიშვნელოვანი და დრამატული გავლენა. მგონი ყველაფერი მიმოვიხილეთ, რაც შეგვეძლო ამ პროცედურით დეკემბრის 2018 წლის შეჯამებისათვის გვეთქვა. დარწმუნებული რომ სიახლეები არ მოკლდება თქვენგან. წარმატებას გისურვებ და მადლობა სტუმრობისათვის. ევა ბოჭარიშვილს გავდენ დაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება ახლა მაყურებლებისათვის, თუმცა იქამდე გრძელვადიან ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მცირე და საშუალო ბიზნესის ინვესტიციების დაფინანსებისათვის საქართველოში ევროკავშირისა და EBRD-ის ერთობლივი ინიციატივით საკრედიტო ხაზი მოქმედებს, რაც შესაძლებლობას იძლევა ყველა ის სიკეთე, რაც ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით არსებობს, სწორედ ამ სეგმენტის ბიზნესმა გამოიყენოს. E4 Business EBRD საკრედიტო ხაზი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს მხარდასაჭერად მათი წარმოების ევროკავშირში დირექტივებთან შესაბამისობაში მოყვანისთვის არის შექმნილი, რაც წარმოების პროცესების მომსახურების განახლებას და ახალ ბაზრებზე შეღწევის შესაძლებლობას იძლევა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტებით აწყობილი და შექმნილი წარმატებული ისტორიები საქმიან მაყურებელს არ გაუკვირდება და არც მომავალში მოვაკლებთ სასიამოვნო და საინტერესო სიახლეებს, თუმცა დღეს ნომრებთან ერთად იმ შედეგებზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც ამ საკრედიტო ხაზის შექმნით გაჩნდა და რაც უკვე გამოყენებულია. მასპინძლობთ სტუდიაში ხათნო ახალაიას, E4 Business EBRD საკრედიტო ხაზის ხელმძღვანელ საქართველოში, სევერიან ღვინეფაძეს EBRD-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების და განვითარების გუნდის ხელმძღვანელს საქართველოში და თამარ კვარაცხელია
ილიას for business-ის კომუნიკაციების ექსპერტს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გენდერულ ბალანსიდან გამომდინარე, ვინმე რომ არ მითხრას, რომ ახლა ქალების უპირატესობა არის, ბატონო სევრიან, თქვენგან დავიწყოთ. თვითონ რას წარმოადგენს ეს for business EBRD-ის ხაზი, რისთვის არის შექმნილი, რა მიზანს ემსახურება და ვისთვის იძლევა შესაძლებლობებს, რომ გამოიყენონ ეს არჩეულებრივი რეალურად დაფინანსების წყაროები. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ამ საკითხისათვის, ამ საკითხის გაშუქებისთვის. ეს პროდუქტი შეიქმნა ჩვენი და ევროკავშირის ერთობლივი ძალისხმევით, ასევე ჩვენი პარტნიორ ბანკებთან თანამშრომლობით და ევროპული ბიზნეს სესხის ძირითადი სამიზნე აუდიტორია გახლავთ ქართული მცირე და საშუალო საწარმოები. მოგეხსენებათ 2014 წელს, როცა საქართველოსა და ევროკავშირს შორის მოეწერა ხელი ღრმა და ყოვლისმოცვა თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებას, ამან ძალიან კარგი შესაძლებლობა გააჩინა ქართული კომპანიებისთვის, ქართული ბიზნესებისთვის, რაც ბუნებრივია გვაძლევს საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, გადასახადების გარეშე შევძლოთ ჩვენი პროდუქციის გატანა ევროპულ ბაზარზე, თუმცა ამასთანავე გაჩნდა ბევრი გამოწვევა. მცირე და საშუალო ბიზნესები მოგეხსენებათ, რომ არ იყო იმ დონეზე მომზადებული, ვთქვათ, არ შეეძლოთ ეწარმოებინათ ისეთი ხარისხის პროდუქცია, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნებოდა ევროპულ ბაზარზე. აქედან გამომდინარე, მივიღეთ გადაწყვეტილება და შევქმნით ეს პროდუქტი, რათა დაფინანსება უფრო ხელმისაწვდომი ყოფილიყო მცირე და საშუალო კომპანიებისთვის, რათა მათ შეძლებოდათ გადაიარაღებინათ თავიანთი მანქანადანადგარები, აეშენებინათ თანამედროვე მოთხოვნების დამაკმაყოფილებელი საწარმოო შენობები და ანუ ეს სესხი ძირითადად განსაზღვრული იყო ძირითადი საშუალებების შესაძენად და გასაუმჯობესებლად. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის მოცულობა ცოტა სხვანაირად დაგვიქვამთ, ვიდრე ვთქვათ ევროპაში არის. აი დაახლოებით რამხელა მასშტაბზე, ანუ ქართული გაგებით მცირე და საშუალო ბიზნესისათვის სესხებზე არის საუბარი თუ უფრო მეტად ვთქვათ როგორც ევროპაში აღიქმება და დაახლოებით რა მოცულობის სესხებზე გვაქვს ხელმისაწვდომობა ამ საკრედიტო ხაზის ფარგლებში. დიახ, მოგახსენებთ. ჩვენ ხელმძღვანელობთ ამ შემთხვევაშიც ევროკავშირის განმარტებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რაც გულისხმობს კომპანიებს, სადაც დასაქმებულია 250-მდე თანამშრომელი, რომელთა ბრუნვაც არ აღემატება 50 მილიონ ევროს, ან ძირითადი საშუალებების ღირებულება 53 მილიონ ევროს. თუმცა ამ კრიტერიუმებში საქართველოში ძალიან ბევრი კომპანია ჯდება, მათ შორის ზოგიერთი დიდი კორპორაციაც, თუმცა გამომდინარე თქვათ უკვე ჩვენი არსებული პრაქტიკიდან ეს პროექტი თითქმის 2016 წლის ბოლოდან უკვე მუშაობს ეს პროდუქტი და ჩემი მონაცემები და სტატისტიკით ძალიან ბევრმა მართლა მცირე კომპანიამ ისარგებლა უკვე ამ სესხით, ალბათ დეტალებზე უფრო დაზრილებით ქალბატონი ხათუნაც გელაპარაკება, მაგრამ მე რასაც მინდა ხაზი გაუსვა, რატო იყო ეს მცირე და საშუალო ბიზნესისთვის კარგი პროდუქტი და რატო გახდა ძალიან პოპულარული. იმ პერიოდისთვის ქართულ ბაზარზე და საფინანსო სექტორში იყო გარკვეული ნიშა, თქვათ იმისი, რომ არ იყო ლარის გრძელვადიანი რესურსი ხელმისაწვდომი განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. და ჩვენი როლი ზუსტად EBRD-ის როლი იმაში მდგომარეობს, რომ ქართულ პარტნიორ ბანკებს, რომელთაც მე უნდა გადაესესხებინათ ეს თანხები მცირე ბიზნესებისთვის, ზუსტად მივაწოდეთ გრძელვადიანი ლარის რესურსი, რამაც მნიშვნელოვანწილად დააზღვია ვალუტის კურსის ცვლილების რისკები მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. მოგეხსენებათ, ყველა მცირე და საშუალო ბიზნესი პირდაპირ ექსპორტზე ვერ გავა, მათ ჯერ ადგილობრივ ბაზარზე უნდა მოიკიდონ ფეხი და აქ უნდა მოძლიერდნენ და ანუ მათი ძირითადი შემოსავალი რახან ლარში იყო, ეს გადაწყვეტილება ერთობლივად იქნა მიღებული ჩვენსა და ევროკავშირის შორის, რომ მათ შეგვეწყო ხელი მცირე ბიზნესებისთვის და ლარში ყოფილიყო ეს რესურსი ხელმისაწვდომი. ძალიან ბევრი და საინტერესო ბიზნესის кейსი გვაქვს, ვიტყვი ისტორია გვაქვს, შემდგარი ფაქტი, რომელმაც ამ სესხით ისარგებლა და მიიღო მათ შორის ეგრეთ წოდებული кэшბექის შესაძლებლობა. სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო, რა პირობებით ხდება ამ სესხების გაცემა და უფრო მეტი კრიტერიუმი რო გითხრათ, ვის აქვს პოტენციალი, სანამ შედეგების შეჯამებაზე გადავალთ, რომ მომავალში ამ საკრედიტო ხაზით ისარგებლოს. საკრედიტო ხაზით შეუძლია, როგორც ბატონმა სეველიანმა თქვა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესმა შეუძლია ისარგებლოს, მაგრამ
კონკრეტული კრიტერიუმებია განსაზღვრული და მნიშვნელოვანია აუცილებლად, რომ კომპანია იყოს მდგრადი და კონდეს თავისი ბიზნეს ისტორია. პირველი ეტაპი, როდესაც კომპანია გადის კრიტერიუმების მიხედვით შეფასებას, პირველი შეფასება ბანკში, თქვათ, მისი საკრედიტო ისტორია არის, რა თქმა უნდა. თუ ბანკისთვის ის კომპანია არის კრედიტუნარიანი, ანუ კრედიტღირსებული, მაშინ მას შეუძლია ამ საკრედიტო ხაზში მონაწილეობის მიღება. და შემდეგ უკვე მოდის ის კრიტერიუმები, რომლებიც ჩვენი საკრედიტო ხაზისთვის არის, ეს არის ის, რომ აუცილებლად უნდა იყოს მცირე და საშუალო მეწარმე, აუცილებლად არ უნდა იყოს სახელმწიფო რაღაცა დოზით ჩართული საკუთრებაში და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ბიზნესი უნდა იზრდებოდეს და უნდა გქონდეს აუცილებლად მომავალში თუ ამ წუთში არ აქვს მომავალში მაინც მიზანი დანერგოს ის ახალი მიმართულებები, რომლებიც ევროპასთან ინტეგრაციის და ასოცირების ხელშეკრულებით არის განსაზღვრული ქვეყნისთვის. შეეხო ამას ბატონი სესე ამ საკითხსაც, ესე იგი ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ ევროკავშირის კანონმდებლობა ეტაპობრივად შემოდის ქართულ რეალობაში, რაც ტვირთად აწევს მცირე და საშუალო ბიზნესს და აქედან გამომდინარე მათ სწორედ ამიტომაც ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ სწორედ აი ამ ტიპის დახმარებით აი ამ გამოცდები მეორე მხრივ არის კარგი ამ გამოწვევის გადალახვის შემდეგ კარგი შესაძლებლობა ჩნდება მათ შორის ევროპული ბაზრის მხრიდან. მე მინდა გითხოთ ქალთმოხატნა აქვე რიცხვებზე, რომელიც დღეს შეგვიძლია წარმოვადგინოთ უკვე შესრულებული სამუშაოების მხრიდან, უკვე გაცემული სესხების მხრიდან და თვითონ კომპანიების მხრიდან ამდენად ხდება მომსახურება ამ სესხების, იყო თუ არა რაიმე თქვათ სახის ხარვეზები ამ ნაწილში და ჯამში რამხელა პორტფელს მოიცავს 2016 წლიდან ახსენეთ თქვენ საკრედიტო ხაზის მოქმედება 2019 დასაწყისია დღეს რა მოცულობაზე გვაქვს საუბარი რა რაოდენობის სესხია გაცემული ესე იგი პროექტების რაოდენობა 162-ია, კომპანიების რაოდენობა არის 142, დაახლოებით ეს იმიტომ უფრო მცირე რამდენიმე კომპანიას შეუძლია რამდენიმეჯერ მიიღოს სესხი, ანუ მაქსიმალური რაოდენობა სესხის რაოდენობის 3 მილიონია, მათ შეუძლიათ 3 მილიონამდე ეტაპობრივად შემოიტანონ იმის მიხედვით რა საჭიროება უდგებათ ეტაპების მიხედვით ანუ კომპანიებისთვის რთული არ არის ვინაიდან საკონსულტაციო ჯგუფი, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში ევროკავშირის დახმარებით არსებობს და ფუნქციონირებს როგორც ევროპის გუნდი, საკონსულტაციო გუნდი, ასევე ქართველი კონსულტანტები საკმაოდ ეფექტურად ეხმარებიან თავიდან, როდესაც კომპანია მოდის და აწყობს თავის გეგმას, რომ თქვა საინვესტიციო გეგმა გადაწყვეტილია ყველანაირი. დიახ, აუცილებლად, იმიტომ რომ ვერიფიკაციის, ანუ ფაქტიურად ჩვენ პროექტს, როდესაც შემოდის, ვამზადებთ იმისთვის, რომ აუცილებლად მან უნდა მიიღოს ის ბენეფიტი, რომელსაც ქვია გრანტი და რომელიც ევროკავშირის მიერ არის. ასეთი არის ამ პროგრამის დახმარებით უკვე 152. თამნა დაგიბრუნდებით აუცილებლად ქალთმოხატნა. ამ სტუდიაში ბევრი რესპონდენტთან გვისაუბრია. შენთანაც არაერთხელ ქონია სტუდიაში და სტუდიის მიღმა საუბარი. რამდენად მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ გამოწვევების წინაშე მდგარი მცირე და საშუალო ბიზნესების დახმარება, თუნდაც ასეთ საკრედიტო ხაზებით და იმ გრანტებით, რომელსაც მათ შორის ევროკავშირი აქტიურად გასცემს, იმისათვის რომ მათ შეძლონ და გავიდნენ ამ მრავალმილიონიან ბაზარზე და ქართული ბაზრისთვისაც უკვე კონკურენტუნარიანი და გაუმჯობესებული პროდუქტის შეთავაზება მოახერხონ. საკრედიტო ხაზის ამოქმედების შემდეგ რა თქვა დახმარებას იღებს მეწარმე, როდესაც ასეთი მასშტაბის სესხებზე არის საუბარი? მეთით ზოგადად ევროკავშირის ეგიდით ასე ვთქვათ და მისი ჩართულობით ძალიან ბევრი პროცესი ხორციელდება საქართველოში მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებისთვის. როგორც ახლა ევროკავშირი ძალიან ბევრი რეფორმაში იღებს მონაწილეობას, მათ შორის ერთ-ერთი არის ის რეფორმები, რომელიც მიდის სწორედ ამ მიმართულების განვითარებისთვის და ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, რასაც ვეძახეთ EU for Business, ანუ ეს არის ჩარჩო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც თავმოყრილია ბევრი სხვადასხვა ტიპის დახმარება, რაც შეუძლია მიიღოს მცირე და საშუალო საწარმოებს და ეს შეიძლება ძირითადად სამ მიმართულებით
საშუალებით გავაკეთოთ ამის კვალიფიცირება. ანუ ერთი წვდომა ფინანსებზე. მათ შორის სწორედ ეს საკრედიტო ხაზი არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იმისა, როგორ შეუძლია თქვა მცირე და საშუალო ბიზნესს მოიპოვოს ფინანსები იმისთვის, რომ მან გააკეთოს სხვადასხვა პროცესები. თუმცა გარდა ამისა კიდევ არის არაერთი ინფორმირება მათ შორის. ხო, მეორე მიმართულება არის კიდევ რა ხანახსენთ ინფორმირება ის, რომ ერთია რომ შენ ფულზე წვდომა გაქვს, მაგრამ მეორეა ის იცი თუ არა როგორ გააკეთო ის რაც გინდა რომ გააკეთო და სწორედ ამაში კიდევ ერთხელ იბიარდი მაგალითად ერთ-ერთი წამყვანი ძალა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მათ აქვთ ესე ხელმძღვანელობს საკონსულტაციო ჯგუფს, ასე ვთქვათ, რომელსაც შეუძლია ამ ბიზნესებს მიაწოდოს სწორედ ის, შეიძლება ის არ გახდეს DCFTA საკრედიტო ხაზის ბენეფიციარი, მაგრამ შეიძლება თავშოთ მიაწოდონ ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ შეიძლება გამოაწყოს თავისი ბიზნესი, ისე შეიძლება რაღაც მარკეტინგული სისტემების დახვეწაზე იყოს და მახსოვს მიყვებოდნენ ეს შემთხვევას, რომ როცა ადამიანმა მოაწყო რჩევების შედეგად რაღაც თავისი ბაზრის ტერიტორია და ამბობდა, რომ ვერასდროს წარმოუდგენდიო, რომ თუ დამატებით ფულის გარეშე შეიძლებოდა ეს ყველაფერი ისე გამეკეთებინა, რომ უფრო მეტი სარგებელი მიმეღო, ხო, სწორს შეიძლება. გარდა ამისა კიდევ ერთი მიმართულება და რომელზეც ახლა სულ ძალიან ბევრს საუბრობთ ამით უფრო თქვენ სტუდიაში, ეს არის ჩვენი DCFTA, რომელიც მოსახლეობის ძალიან ხშირად აღიქმება, რომ ეს არის მხოლოდ ბიზნესისთვის, რაღაცა გავიდეთ და დავიპყროთ ეს ჩვენ მრავალმილიონიანი ბაზარი, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია, იმიტომ რომ განვითარებულ ბიზნესს ახლა ამას არ ჭირდება ბევრი ახსნა, მოყვება რა თქმა უნდა მე ეკონომიკური განვითარება, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები იქმნება, ან შენარჩუნდება პირიქით სამუშაო ადგილები, მაგრამ მე მაგალითად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის, რომ როცა ვხედავ კომპანიებს, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას ევროპისთვის, აი სწორედ გადაიარაღებულ და ერთ კომპანიას, რომელიც ჩართული იყო სწორედ აი ამ საკრედიტო, რომელიც მიიღო ესხები, ხო? მაგალითად, ახალხანს ვიცი, რომ ტიფლის ტექსტილმა გაიტანა რაღაცა მილიონობით წინდა ევროპაში. ჩემთვის როგორც ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილზეც კი აქვს ამას წვდომა, იმიტომ რომ მე უკვე ვიცი, რომ თუ ის ევროპელისთვის მისაღებია, იმ მაღალ სტანდარტს აკმაყოფილებს, ის ჩემთვისაც მისაღებია. იმიტომ რომ მე სულ ვიძახი, ხა მე მყავს სამი შვილი, მე სულაც არ მინდა შემშვილებს თქვა ვაჭამო ის პროდუქტი, რასაც არ აჭმევს ევროპელი დედა, ხო ესე არა? ანუ ჩვენთვისაც უბრალოდ აი ძალიან ხშირად უბრალოდ იბნევა ხოლმე მოსახლეობა თulis რომ ხო მე რა არა ხან ბიზნესს აქ არაფერს ეს ჩვენზე აბსოლუტურად პირდაპირ ზეგავლენას ახდენს იმიტომ რომ სწორედ ის კარგი ხარისხის მომსახურება იქნება ის კარგი ხარისხის პროდუქტი იქნება აბსოლუტურად ჩვენთანაც მოდის ხო იგივე თქვენთან სტუდიაში მახსოვს იყო თუ არ ვცდები ხელოვნური ინტელექტზე მომუშავე სტარტაპები რომლებსაც თავის პროდუქტი გააქვთ ევროპაში ხო ან თავის მომსახურება ესე იგი მე ვიცი უკვე რომ რა ხან ის ევროპულ მომსახურებას აკმაყოფილებს იმ მაღალ სტანდარტებს ესე იგი მე თავისუფლად შემიძლია მას ვენდო ანუ ამ სტანდარტებს კოდალა მაგალითად რომელსაც გააქვს თავისი ხისათამაშოები ევროპაში ხო ახლა ჩემ ბავშვს ძალიან არაჩვეულებრივ ხისათამაშოებს ამბობენ ანუ მე უკვე ვიცი რა ხან ევროპაში ის მისაღებია ეს ანუ კარგი ის არის რა მარკეტინგული ეს თქო ხერხი რა ხან ის ევროპის ბავშვებისთვის მისაღებია დასაშვებია ესე ჩემი შვილებისთვის დასაშვებია რეალურად ევროპისთვის მისაღები დასაშვები ხდება მას შემდეგ რაც სწორედ ამ თელ პროცედურებს გაივლის ხარისხის კონტროლს გაივლის დამზადებისას ხარისხის კონტროლს ბევრ უსაფრთხოების დონებს და ასე შემდეგ რაც ეს ყველაფერი მოიცავს საკრედიტო ხაზთან დაკავშირებით თქვენ რა ფორმით ხართ იმიტომ თქვენ ბევრი ფორმით ხართ წარმოდგენილები ამ პროექტებში და ჩვენი მაყურებლებსაც ბევრჯერ მოგეყოლია და ეს არ ეხება მხოლოდ ამ შემთხვევაში ფინანსურ დახმარებას აი ამ კონკრეტულ საკრედიტო ხაზთან დაკავშირებით რა კონტრიბუცია ხდება თქვენგან ან თქვენგან საკომუნიკაციო თქვა რა შეიძლება იყოს ბიზნესის ამას სავარაუდოდ ხალბატონი ხათუნა უფრო კარგად გაცემ პასუხს იმიტომ რომ სწორედ რა არის ჩართულობა კონკრეტულად მე არ ჩავიჭერდი თქვენგან ამ ინფორმაციას აი როგორ ხდება ამ ყველაფრის საზოგადოებასთან კომუნიკაცია მედიაცია დავარქოს თუნდაც ან ფაქტიურად როდესაც საკრედიტო ხაზით ბენეფიციარი რომელიც არის საკრედიტო ხაზის ფაქტიურად არის უკვე აი მართლა ძალიან კარგად ჩანს მათი პროდუქცია ქვეყანაში ადგილობრივ ბაზარზე აი თან უნდა მახსენა რამდენიმე კომპანია და სწორედ ჩვენი საკრედიტო ხაზის მიმართულება ის არის რომ სტანდარტები აიწიოს და შესაბამისად ეს იგრძნოს საზოგადოებამ მოსახლეობამ ადგილზე არა მარტო ევროპის ბაზარზე არამედ ანუ არ გამზადდეს პროდუქცია მარტო ევროპის ბაზარზე მაგალითად ჩვენი საკრედიტო ხაზით მნიშვნელოვანია რომ გარემოს დაცვის შრომის უსაფრთხოების და პროდუქციის ხარისხი აი ეს სამი ძირითადი პოსტულატი რომელიც ფაქტიურად საზოგადოებისთვის
არის ირიბად ზეგავლენის მომხდენი ნამდვილად. ეს არის სწორედ ის კრიტერიუმები, რომელიც ჩვენი საკრედიტო ხაზით მიღებული კომპანიებს აქვთ შესრულებული მაღალ დონეზე და შესაბამისად ბენეფიტი როგორც არა მარტო კომპანიას, რომელმაც მიიღო ან ევროკავშირის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის სესხი და თქვათ ევროპის გრანტი, არამედ მთლიანად მოსახლეობას, რომლებიც ირგვლივ ვითარდებიან, მათთვის არის ბენეფიტი. მეორე აუცილებლად ასევე ვიტყოდი დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობას, რომელიც 10,000-მდე გაიზარდა ამ მთელი ინვესტიციით. 2016 წელს დღემდე მონაცემი არის ეს 10,000 დასაქმებული ადამიანი ამ შემთხვევაში. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ვიცი რომ ამ საკრედიტო ხაზის მოახლოს გეგმებში იქნება, ეს შეეხება ორი ბანკის დამატებით ჩართულობას ამ პროექტში. ბატონ სევრიან, ამაზე მინდა რომ თქვენ გვესაუბროთ, თქვენ წეღან მიახსენეთ რომ ანუ გრძელვადიანი გრძელი ლარის თქვათ მიცემის საშუალება რესურსი ბანკების დახმარებით ხდებოდა EBRD-ის მხრიდან. კიდევ ვინემატებიან და სად ჩნდება ეს შესაძლებლობა? თავიდან დავიწყეთ ეს ორ უმსხვილეს ბანკთან ერთად საქართველოში. წელს კიდევ ორი ბანკი დაემატება. დღეს მდგომარეობით როგორც ქალბატონმა ხათუნამ აღნიშნა 162 პროექტი არის განხორციელებული, რაც ჯამურად 95 მილიონი ევროს ინვესტიციას მოიცავს და წლის ბოლომდე ეს პორტფელი 140 მილიონ ევრომდე გაიზრდება. ნუ ბუნებრივია ეკვივალენტი ლარში იქნება, ასე ვთქვათ. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანიებს თუ ვთქვათ აქვთ ექსპორტიდან შემოსავალი და საექსპორტო პროდუქციას აწარმოებენ, შეუძლიათ ვალუტაშიც აიღონ ეს სესხი. ანუ ორივე ასე ვთქვათ შეგვიძლია ბანკების დასახელება? ბატონო? ბანკების დასახელება. რა თქმა უნდა, ეს იქნება პროკრედიტი და ბაზის ბანკი. ან TBC-სა და საქართველოს ბანკს დაემატება პროგრამები და ბაზისი. სამიზნე თანხა პრინციპში 2019 წლის ვიცით, თუ გვაქვს კიდე გრძელვადიან გეგმებთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია, რაც რიცხვებში ან კონკრეტულ გეგმებში შეგვიძლია დღეს დავასახელოთ. ჯერ მე თავშევიკავდი ძალიან ადრეულ ეტაპზე არის ეს ყველაფერი, ბუნებრივია EBRD-იც, ევროკავშირიც და ჩართული მონაწილე ბანკებიც ხედავენ ამ პროდუქტის ასე ვთქვათ ძალიან დიდ და კარგ წარმატებას და პოპულარობას, რომელიც ნამდვილად სახეზეა და მე ვიცი რომ სათაო ოფისებს შორის უკვე დაწყებულია გარკვეული ასე ვთქვათ მოსინჯვა ნიადაგის შემდეგი ფაზების ასე ვთქვათ განხორციელებაზე, თუმცა ჯერ ძალიან ადრეულ ეტაპზე ვართ. წარმატება მინდა გისურვოთ და წარმატება მინდა უსურვო მათ შორის იმ ველაპარაკებას, რომელიც კიდევ უფრო გააფართოვებს ამ შესაძლებლობას ქართული მცირე და საშუალო მეწარმეებისათვის. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. ხათმა ახალაიას U4 Business EBRD საკრედიტო ხაზის ხელმძღვანელი საქართველოში, სევერიან ღვინეფაძეს EBRD-ის მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების და განვითარების გუნდის ხელმძღვანელი საქართველოში და თამარ კვარაცხელიას U4 Business-ის კომუნიკაციის ექსპერტს მასპინსობთ. მადლობა მათ კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის და იმ არაჩვეულებრივ შესაძლებლობისათვის, რომელიც ქართული მეწარმეებისათვის ჩნდება. დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. წლიდან საქართველოს განათლების სისტემაში მნიშვნელოვანი ცვლილებები გეგმება. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ერთდროულად რამდენიმე სიახლე 2019-20 სასწავლო წლის დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებს შეეხებათ. მოკლედ, რა დაანონსა გუშინ განათლების მინისტრმა, ამას თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. თათიასთან ერთად შემოგვიყვება ბეკა ბაციკაძე, მოგესალმებით მეგობრებო. დილა მშვიდობის მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოკლედ გუშინ პრეზენტაციის შემდეგ, რომელიც მიხეილ ბატიაშვილმა და სოფო გორგოძემ გამართეს, გაირკვა რომ 2020 წლიდან მე-11 და მე-12 კლასებში ჩასაბარებელი გამოსაშვები გამოცდები უქმდება. ეს კი ნიშნავს, რომ წელსკატის გამოცდების ჩაბარება აღარც მე-11 კლასის მოსწავლეებს მოუწევთ. ამასთან არჩევითი გახდება ზოგადი უნარების გამოცდა, მხოლოდ 3 საგანი ქართული ენა, უცხო ენა იქნება სავალდებულო და მათემატიკა და ისტორია არჩევითი საგნების ჩამონათვალში დარჩება. კიდევ ერთი სიახლე დაანონსდა გუშინ და ეს ეხება მინიმალურ გამსვლელ ქულას. 2020 წლიდან მინიმალურ გამსვლელ ქულას საგნების მიხედვით თავად უნივერსიტეტი განსაზღვრავს.
რას ემსახურება ეს ცვლილება და რაზე დაფუძნებით მიიღო გადაწყვეტილება სამინისტრომ და რა შედეგს ელოდება, რაც მთავარია ინიციატორების ავტორები ამაზე საუბარს უკვე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელთან სოფო გორგოძესთან გავაგრძელებთ, რომელიც გვიერთდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის ქალბატონო სოფო, დიდი მადლობა რომ იღებთ დატვირთული სამუშაო განრიგიდან გამომდინარე ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. საკმაოდ მასშტაბური იყო ის ცვლილებები, რაც თქვენ გუშინ დაანონსეთ და პირველ რიგში მინდა რომ დავიწყოთ მაინც საატესტატო გამოცდებით. რა გავიგეთ რომ გამოცდები უქმდება, რა იქნება საჭირო იმისთვის რომ მოსწავლემ მიიღოს ატესტატი, ეს იქნება ნიშნებზე დამოკიდებული თუ შემოდის რაიმე სხვა ტიპის მექანიზმი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გამოსაშვები გამოცდები უქმდება 2020 წლიდან. წელს ატესტატი გაიცემა ისევე, როგორც ეს გაიცემოდა წინა წლებში. ამიტომ წელს ამ კუთხით არაფერი არ იცვლება. ცვლილება ეხება 2020 წელს, როდესაც სკოლა უკვე შიდა შეფასების საფუძველზე გასცემს ატესტატს. ანუ ყველა საგანში ეყოლება მოსწავლის დადებითი შეფასება, ის მიიღებს ატესტატს, თუ არ ეყოლება, არ მიიღებს. გავტესებო, მაშინ აქვე დავაზუსტოთ წლევანდელ მისაღებ გამოცდებში არის თუ არა რაიმე ცვლილება, მათ შორის უნარებთან დაკავშირებით ვიკითხავ, სავალდებულობა იხსნება თუ არა წელს ამ მიმართულებით? წელს ეს ცვლილება არ იქნება, ჩვენ ესე ვთქვათ ცვლილებები დავაანონსეთ დაახლოებით წელიწადნახევრით ადრე, რომ მანამდე როგორც აბიტურიენტები, ასევე უნივერსიტეტები, სკოლები მოემზადონ ამ ცვლილებებისთვის. ამიტომ წელს ცვლილება ძირითადად არ შეხებია არაფერს მისაღებ გამოცდების მიმართულებით, მხოლოდ ერთი რეგულაცია შეიცვლება, რომლის შეცვლაც პირიქით დადებით რეაქციას გამოიწვევს აბიტურიენტებისგან დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს ეხება დამატებით არჩევითი გამოცდის შემთხვევაში თუ კი თქვა ერთზე მეტი არჩევითი გამოცდა აირჩია აბიტურიენტმა და რომელიმეზე ვერ გამოცხადდა ან თუნდაც ჩაიჭრა, მას ეკარგებოდა შანსი რომ გრანტი მიიღო მიუხედავად იმისა, რომ აი თქვა დანარჩენ 4 გამოცდაში ყავდა მაქსიმალური ქულები. ის მაინც ვერ აიღებდა ამ გრანტს. ეს წესი გაუქმდება და ეს შანსი აბიტურიენტებს არ დაეკარგებათ. მოგეხსენებათ, ბევრი აბიტურიენტი დამატებით გარდა იმისა, რაც სავალდებულო საგნები იყო 2-3 და შეიძლება მეც საგანს აბარებდა იმისთვის, რომ მათი შანსები გაზრდილი იყო. მაგრამ ისინი ესე ვთქვათ, თუ ერთ გამოცდაზე მაინც თუნდაც ავად გამختارიყო და ვერ გამოცხადებული იყო, გრანტის მიღების შანსი ეკარგებოდა. ამიტომ წელს ამ წელს შევცვლით. დანარჩენი მისაღებ გამოცდებში ცვლილებები არ იგეგმება. ქალბატონ სოფო, ისევ მინდა რომ საატესტატო გამოცდებს დაუბრუნდეთ, ყველაზე მთავარი განხილვა გუშინ სწორედ ამ საკითხს ეთმობოდა. რა იდეას ეფუძნება გამოცდების გაუქმება? რა შედეგის მიღებას ელის განათლების სამინისტრო შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრთან ერთად ამ გადაწყვეტილებით? ეს იქნება უკეთესი გზა ჩვენი მოსწავლეების ცოდნის ასამაღლებლად, როგორ გონიათ რა არის ამ გადაწყვეტილების მოტივი? იცით რა შედეგს ველით, მოდი ესე ვთქვათ, პირველ რიგში იმის გამო უქმდება, რომ შედეგი ვერ მივიღეთ. და სწორედ ამიტომ მივიღეთ. და სანამ გამოცდები იარსებოდა საატესტატო, მანამდე რა მდგომარეობაც ჰქონდა უკეთესი იყო ვიდრე მე რა. უკაცრავად? სანამ გამოცდები გვექნებოდა საატესტატო, მაშინ უკეთესი შედეგი ჰქონდა ვიდრე გამოცდების დანიშვნის შემდეგ, ამას ეფუძნება ეს გადაწყვეტილება? მოდით ესე ვთქვათ, გამოცდების დანიშვნამ შედეგები არ გააუმჯობესა. თუ ვინმე მოელოდა ამ შედეგების გაუმჯობესებას არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სწავლის ხარისხი გააუმჯობესა, არც სკოლის როლი გააძლიერა და ვერც უნივერსიტეტმა მიიღეს უკეთესი კონტინგენტი უმაღლეს სასწავლებელში. შესაბამისად, ეს უზარმაზარი ხარჯი, რომელსაც იღებს სახელმწიფო ერთის მხრივ და მეორე მხრივ მშობლები, იმიტომ რომ დამატებით ამზადებენ რა თქმა უნდა მოსწავლეებს, გამართლებული არ არის. ანუ ამ დიდ ხარჯს შედეგი ვერ მოაქვს. შესაბამისად, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ჯობია ეს ინვესტიცია სხვა მიმართულებით ჩავდოთ და სხვა მიმართულებით გავაძლიეროთ სკოლები და არ გქონდეს ილუზია, რომ მე ხა თუ დავნიშნავ 12, 15 და 16 გამოცდას, უფრო უკეთესად ისწავლიან ბავშვები და უკეთესი შედეგი გვექნება. რაში ჩადებს ფულს ამ შემთხვევაში განათლების სამინისტრო ამ თანხის ნაცვლად? ამ თანხას რაშიც ხარჯავდა, ეს თანხა რას მოხმარდება 2020 წელს? რა თანხაზე არის საუბარი, ქალბატონო სოფო, ანუ რამდენს დაზოგავს ცენტრი და სამინისტრო ამ გამოცდების გაუქმებით უკვე 2020 წლიდან?
ამ ეს თანხები ჩვენ ვეცდებით, რომ შეფასებები უფრო გავაძლიეროთ სკოლის მიმდინარეობის, ანუ 12 წლის მიმდინარეობის მანძილზე. მაგალითად, დაწყებითი საფეხურის ბოლოს გავაკეთოთ შეფასება, მაგრამ ეს შეფასება იქნება განმავითარებელი ხასიათის, დიაგნოსტიკური ხასიათის შეფასებები, მაგალითად, სადაც ადრევე სკოლებს მივცეთ მიმართულებას, თუ საით უნდა წავიდნენ, სად უჭირთ, სად აქვს პრობლემები ბავშვებს. ასევე შეგვიძლია ესეთი შეფასებები გავაკეთოთ საბაზო საფეხურის დონეზე. შეფასებები, რომლებიც იქნება განვითარებისთვის და არა იმისთვის, რომ ბავშვები 12 წლის მერე ჩავჭრებთ და ვთქვათ, რომ თურმე სკოლა ვერ გაძლევდა სათანადო რა ტიპის შეფასებებზე საუბარი და რამდენად არაერთ მილიონზე აქ საუბარი გადავიდეს და მიემართოს იქითკენ, რომ უკაცრავად ცუდად მესმის თქვენი. რა ტიპის შეფასებებზეა საუბარი, მინდა ეს დავაზუსტოთ და ვინ იქნება შეფასებელი, ანუ ისევ ის მასწავლებლები გახდებიან შეფასებლები, თუ აი რა ფორმით მოხდება ეს შეფასება, რაზეც თქვენ საუბრობთ და უფრო კონკრეტული რიცხვი რომ გითხრათ ამ რამდენიმე მილიონს თუ არის შესაძლებელი, დაახლოებით რა მოცულობის თანხის დაზოგვაზეა საუბარი. ბიუჯეტი ხო იყო ყოველწლიურად ამ გამოცდებისთვის? კი ბატონო, თქვენ თუ კარტის გამოცდები გაინტერესებთ, გამოსაშვები გამოცდები, თითქმის 2 მილიონამდე ადიოდა ეს თანხა, ზუსტად 2 მილიონი არა, მაგრამ 1.700.000 და რა ტიპის შეფასება იქნება, რაზე ვსაუბრობთ ახლა, როცა საუბრობთ განსხვავებულ შეფასებაზე, იგი თქვა დაწყებითი კლასების ნაწილში. ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ისეთი შეფასებები, რომლებიც იქნება არა იმისთვის, რომ თქვათ ბავშვი ან კლასიდან კლასში გადავიყვანოთ, ან მასწავლებლის ამის შედეგად პასუხი მოვთხოვოთ, ან რაღაც ესეთი მსგავსი ტიპის, რომელსაც არ ექნება ესეთი განსაზღვრელი ხასიათი, არამედ ექნება განმავითარებელი ხასიათი. მაგალითად, საფეხურის ბოლოს ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით გარკვეული უნარჩვევები უნდა გამოუმუშავდეს ბავშვს. ჩვენ გვინდა რომ შევამოწმოთ ეს უნარჩვევები გამოუმუშავდა თუ არა და თუ არა შემდეგ გარკვეული მიმართულებები თქვა კითხვის უნარების განვითარების მიმართულებით, მათემატიკური წიგნიერების განვითარების მიმართულებით, რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ სკოლებს, რა უნდა გააკეთონ, სად აქვთ შავარდნები, რაზე უნდა იმუშაონ უფრო მეტად. ეს შეფასება სასარგებლო იქნება თვითონ სკოლისთვისაც, მასწავლებლებისთვისაც, რომ ნახონ სად არიან და რა მიმართულებით ჭირდება გაუმჯობესება. ხომ არ ფიქრობთ, რომ თავარი პრობლემა დატვირთვა იქნება და შეფასების როლი გახდება განვითარებისთვის. ქალბატონსოფო, როგორ ფიქრობთ, მთავარი პრობლემა შეფასების საკითხში დგას თუ ზოგადად მასწავლებლის კვალიფიკაციებში, ზოგადად სკოლებში არსებული ინფრასტრუქტურული მდგომარეობაში? მთავარი პრობლემა ეს არის გამოცდებს მოვხსნით თუ დავტოვებთ, თუ მთავარი პრობლემაა, რომ უფრო სიღრმისეულად და ძირეულად ვებრძოლოთ იმ გამოწვევებს. და აი ამ კუთხით რა გეგმა გაქვთ? არა, რა თქმა უნდა, მე შორს ვარ იმ მოსაზრებისგან, რომ გამოცდები არის და შეფასებები არის ეს მთავარი, რაც სრულიად შეცვლის ესე ვთქვათ სასკოლო ცხოვრებას და ან გააუმჯობესებს, ან გააუარებს მას, ეს უნდა იყოს კომპლექსური მიდგომა, თუმცა ერთი ზუსტად ვიცი, რომ განსაზღვრელმა გამოცდებმა და ასევე გამოცდებმა, რომელიც არის მაღალი რისკის, რადიკალურად შეუძლია შეცვალოს და ამოატრიალოს სასწავლო პროცესი. მართოს მთელი სასწავლო პროცესი იქეთკენ, რომ ბავშვებმა ჩააბარონ გამოცდები და არა იქეთკენ, რომ რეალური ცოდნა და უნარები მიიღონ. განათლების სპეციალისტებმა იციან, რომ ესეთი დამკვიდრებული ტერმინიც კი არის სწავლება ტესტისთვის და სწავლა ტესტისთვის და ეს ძალიან ცუდ ტერმინად მიიჩნევა განათლების სპეციალისტებისთვის, იმიტომ რომ სწავლა ტესტისთვის არ არის იმ რეალური ცოდნის მომტანი, რისთვისაც რაც ჩვენ გვინდა რომ გადავცეთ. ქალბატონსოფო, მეტი სიცხადე რომ შევიტანოთ, თქვენ ახსენეთ, რომ თქვათ გამოცდება არ მოიტანა არანაირი შედეგი, თქვათ, რასაც ელოდებოდათ განათლების სამინისტრო. მეტი სიცხადე რომ შევიტანოთ, რაიმე ტიპის სტატისტიკა თუ არსებობს, მანამ სანამ გამოცდები იყო, რამდენი ადამიანი აბარებდა, თქვათ, უნივერსიტეტში და ახლა რამდენი? სტატისტიკა რა თქმა უნდა არსებობს, ეს უნივერსიტეტში ჩაბარება მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც აბარებს უნივერსიტეტში, მეტნაკლებად იცვლება წლების განმავლობაში, თუმცა კატის გამოცდების შემოღების შემდეგ ცოტათი ეს რაოდენობა შეიძლება შემცირებულიყო იმის გამო, რომ დაახლოებით 11,000, 12,000, ზოგჯერ ერთ წელს 10,000 აბიტურიენტი იჭრება ყოველწლიურად ამ გამოცდებში შესაბამისად ამ
ადამიანებს უკვე აღარ აქვთ უფლება რომ გავიდნენ ეროვნულ გამოცდებზე და ესე ვთქვათ ჩააბარონ უმაღლეს სასწავლებლებში. და მოკლედ კითხვას დაგისვამთ კიდევ სანამ დაგემშვიდობებით ქალბატონო სოფა. გუშინ ძალიან ბევრი კითხვა იყო ამ თემაზე. ზოგადი უნარების სავალდებულოდან გაქრობას და არჩევითობას ეს ეხება ვთქვათ მხოლოდ ბაკალავრიატს თუ ეს ეხება მაგისტრატურის შემთხვევაშიც ასევე იქნება, არჩევითი იქნება მაგისტრატურის შემთხვევაშიც? მაგისტრატურის შემთხვევაში ამ ეტაპზე ცვლილებები არ იგეგმება, ეს ეხებოდა მხოლოდ მისაღებ გამოცდებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. უღრმესი მადლობა. სოფო გორგოძე, შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანის პირდაპირ ძალიან ბევრ მიმართულებაზე კიდევ გავაგრძელებთ ამაზე საუბარს, თუმცა ახლა იგივე თემაზე, რაც გუშინ პრინციპში სრულად სიახლე იყო, უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენს კიდევ ერთ სტუმართან, რევაზ აფხაზავა, განათლების ექსპერტი შემოგვიერთდა საქმიანის ეთერში. ბატონო, პირველ რიგში მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო გუშინ დაანონსებულ და დღეს პირდაპირ ეთერში მოსმენილ განმარტებებთან, რომელსაც განათლების სამინისტრო 2020 წლიდან გეგმავს. მთლიანად ყველაფერზე? შენ დავიწყოთ საატესტატო განათლების რამდენად პოზიტიური. კარგი, თუ მთლიანადაც ვთქვათ, რომ ზოგადად მე ყოველი შემთხვევისთვის და ძალიან ბევრი მკვლევარი განათლებაში, ვინც იკვლევს განათლების სისტემაში მიმდინარე პროცესებს და ურთიერთკავშირებს, კორელაციას ამებთან დაკავშირებით, ძალიან დაბეჭდებით თითქოს იმას, რომ გამოცდებთან დაკავშირებით, მოკლედ გამოცდების და მოხსნა და დამატება არსებითად განათლების ხარისხთან პირდაპირ კავშირში არ არის. ერთადერთი არის უარყოფითი კავშირი ის, რომ შეიძლება გამოცდება, აი ქალბატონმა სოფრომას სწორად თქვა, რომ შეიძლება მთლიანად ამოაყირაოს სასწავლო პროცესი და ის, რომ განათლების შემოქმედებითი პროცესი აღმოჩენების, სწავლის, რაღაც სწავლის სიხარულის და აი ეს ყველაფერს ხაზი გადაუსვას და ტესტისთვის მზადებაზე გადაიყვანოს. შესაბამისად, მთლიანობაში იდეის დონეზე მე ყოველთვის ვემხრობი გამოცდების შემცირებას, იმიტომ რომ სწავლა ახალგაზრდებისთვისაც და არა მარტო ახალგაზრდებისთვისაც გაცილებით უფრო სხვა საინტერესო შემოქმედებითი პროცესია და არა ის, რომ რაღაც ტესტისთვის მოკლედ ემზადო და იყო ამ რუტინულ საქმეში ჩამული, ეს აბსოლუტურად და ეფექტიანიც არ არის სიმართლე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ პასიურ ცოდნას, რომელიც მე კონკრეტული ამოცანისთვის არის შეძენილი და ამ ამოცანის მიღწევის მერე, ანუ გამოცდის ჩაბარების მერე ფაქტიურად იკარგება, იმიტომ რომ დავიწყებას მიეცემა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი მიღწევა, აღმოჩენა და ასე შემდეგ, ანუ ცოდნის მიღება, არამედ ჩვენი მიღწევა არის გამოცდის ჩაბარება. მიღწევა თავდება ეს ყველაფერი შესაბამისად მთლიანობაში ეს სწორი არის. ეხლა მეორე საკითხი რა არის, რომ აქ არის ლაპარაკი, ეხლა ჩვენი საზოგადოება არის რაღაცნაირი, ხო იცით, რომ უცებ გულს ესე გაიცხელებენ ხოლმე ძალიან, რომ არ იქა და დავიღუპეთ ყველაფერს. დაინიშნა გამოცდები, დავიღუპეთ, მოიხსნა, კიდე უფრო დავიღუპეთ და მოკლედ ეს ამბავი, რომ განათლება დაინგრა განათლების სისტემა. განათლების სისტემა გამოცდა არის კონკრეტული ინსტრუმენტი რაღაცისთვის, ხო? გამოცდას აქვს თავის მიზანი. საატესტატო გამოცდების მიზანი რა იყო? თავიდან იყო მიზანი ის, რომ უნდა გადმოსული ვექტორი სკოლაში და ეს ეროვნული გამოცდები უნდა რეალურად ეს გამხდარიყო და აქ უნდა დამატებოდა 8+1 უნდა ყოფილიყო. ეს აღარავის აღარ ახსოვს უკვე, იმიტომ რომ იმდენჯერ მისაღები გამოცდაც, ხო? ხო, აი იქ უნდა ყოფილიყო. ეს იმდენჯერ შეიცვალა, მე წელიწადში ორჯერ ახალი სტრატეგია გვაქვს ჩვენ სამწუხაროდ წელიწადში ორჯერ ახალი მინისტრები ყავდა ბოლოს. მინისტრები და შესაბამისად სტრატეგიები და ეს ავიწყდა სულ და რაღაცა მივიღეთ, ესე იგი რაღაცა ამორფული სისტემა, რომელიც რა რისთვის არის, საერთოდ გაუგებარია, ხო, რომ ეს ანუ ცოდნას რეალურად ანუ განათლებას ნამდვილად ვერ ამოწმებს. ის ამოწმებს, რომ კონკრეტულ მომენტში მე მახსოვს თუ არა კათედრების კვადრატების ჟამი, ჰიპოთეზის კვადრატის უდრის თუ არა, აი ამას ამოწმებს და ხვალ მე ამას საერთოდ ზოგადად გამოვიყენებ, ან განათლება ხო არის კიდე ცოდნის გამოყენება. ამის გამოყენება შემილია ზოგადად ეს მართლა კარგად მე მომავალში ამას არაფერს არ ამოწმებს, ანუ რეალურად ის პირველადი მიზანის დაიკარგა, არსებული მიზანსაც ვერ ასრულებდა კარგად და რაც ყველაზე ცუდია ეს იყო ძალიან მაგრად ხელშემწყობი იმისა, რომ რეპეტიტორობის ინსტიტუტი განვითარდა. ეხლა ერთი რაღაცა თავიდან უნდა ვთქვა, რომ დღეს სასკოლო სისტემა, განათლების სასკოლო სისტემა მოშლილი არის, ხო? ხარისხიან განათლებას შესაბამისად ეს გარე პერიფერიული სისტემების დამატებით ბარიერების შექმნა, როდესაც ვიცით, რომ აქ რეალურად მართლა ვერ ვაძლევთ ხარისხიან განათლებას და იქ ბარიერების შექმნა. ეს გუშინ მინისტრის მხრიდანაც რომ პროგრამა მაქსიმალურად დაუახლოვდება, ანუ სასკოლო პროგრამა მაქსიმალურად დაუახლოვდება იმ საგამოცდოს, რომელიც უმაღლესში იქნება საჭირო. ანუ გზავნილი იყო ის, რომ არ იყოს რეპეტიტორები აუცილებელი, მაგრამ თუ ატესტატი მაინც მნიშვნელოვანია რეალურად და თუ დამოკიდებულია მასწავლებლებზე, ვინც ასწავლის, არ შეუწყობს ხელს. არტივი ამბავია, მოკლედ რა, რომ
განათლების ხარისხი ცუდი თუ გააქვს და შენ სახელმწიფო მე თქვენ გასწავლეთ, მე ვარ სახელმწიფო და ვიცი რომ ვერ გასწავლეთ კარგად, მაგრამ მაინც უნდა გამოგცადოთ რა გაიზულებთ რომ წახვიდეთ და ვიღაცა სხვა ადამიანებთან მოიმზადოთ. ხო ეს ხო არის აბსურდი. რეალურად აქ ის კი არა რომ ეს დაუახლოვოთ იმას ის დაუახლოვოთ ამას გამოცდა მოوارგოთ პროგრამას თუ პროგრამა მოوارგოთ გამოცდა ეს გამოცდა საერთოდ უნდა განათლების ხარისხი განმავითაროთ. რეპეტიტორობას კი არ უნდა ვებრძოლოთ. რეპეტიტორობა არის სიმპტომი. ჩვენ სიმპტომები კი არ უნდა მოხსნათ. ანუ ჩვენ თუ ბოდიში და კი არა ჯვარიგწერია და აი აპენდიქსი გაგვი ბრანაწყავი თუ გაგვისკდა ამის გამო სიცხე მოგწვა. ჩვენ რას ვაკეთებთ? ამას კურნალობთ ჩვენ ბრანაწყავს თუ სიცხის დამწევებს ვართ, ხო? ანუ რეპეტიტორობის წინააღმდეგობა არის სიცხის დამწევების ბრძოლა და რეალურად თუ სკოლას მივხედოთ, სკოლა უნდა გავაზრდეთ. სწორედ ეს მეკითხვა. ამ გამოცდებთან დაკავშირებით გაცხადებული ეს პოლიტიკა, სიახლეები, რამდენად არის ამ გამოწვევების საპასუხო? საპასუხო, აი ხა ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ ყველა მედია საშუალებამ რომელმაც გააშუქა ეს და ზოგმა თავშეხელები წაიშინა და ზოგმა ერთი მეორე და როგორც არის. მოკლედ, ძალიან ბევრს გამორჩა ეს საკითხი, რომ სასკოლო შეფასების განვითარებაზე ორიენტირებული. ჩემი ძალიან მარწმენით ეს არის საკვაკუთხედი რეალურად და განათლების სამინისტროსაც ჩემი აზრით მეტი აქცენტი უნდა გაეკეთებინა ამაზე, რომ სკოლაში რას აპირებს. კარგი, ეს მოხსენით, მაგრამ ამის საპირწონეთ, ამის დამაბალანსებლად და რეალურად ხარისხის გასაზრდელად რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ და უნდა გავაკეთოთ ის, რომ ნუ გასაგებია მასწავლებელთა კორპუსი გავავითაროთ ერთი მეორე, მაგრამ ამ საკითხზე თუ ლაპარაკობთ, ამ საკითხთან მიმართებაში უნდა გავავითაროთ სასკოლო შეფასება. და ეს სასკოლო შეფასება უნდა იყოს მრავალმხრივი, კომპლექსური და განმავითარებელი. როგორ უნდა გამავითაროთ და რეალურად იქ უნდა ჩვენ ბავშვებს ის კი არ უნდა უთხრათ, რომ აი მაგალითად რეზო მიიღო 9-იანი, ვიღაცამ 8-იანი და რა შურაა და 8-იანსა და 9-იან შორის მოკლედ ეს გაუგება რაღაცები უნდა მასწავლებლები უნდა ბავშვებს აძლევდნენ, უნდა ეუბნებოდნენ, რომ თქვენ აი ამაში გაქვთ პრობლემა, ამას კარგად აკეთებთ, ამაში ცოტა გვიჭირს, ეხლა მოდი ეს გავაკეთოთ. აბა 8-იანიდან 9-იანზე რაში მყავს 8-იანი? საერთოდ ბავშვები ამას ვეღარ იგებენ. ვერც ბავშვები, ვერც ჩვენები და ვერც ანუ ეს სასკოლო შეფასება უნდა განავითაროს ისევ მასწავლებლებმა, ვინც სკოლაში მუშაობენ. აქ როგორ არის ლაპარაკი, იცით რომ ეხლა განათლების სისტემაში თუ პარალელურად ბევრი რაღაცა კომპლექსურად არ ვითარდება, ერთი რაღაცა კონკრეტულის განვითარებით იქ სიტუაციას არსებითად ვერ შეცვლით. რეალურად მასწავლებელთა ბოლო ორი კვირა ეტაპობრივად რაღაც სიახლეებს თავაზობს სამინისტრო პატრიოტობა კარგია და ეხლა ვთქვათ ამაზე პასუხი, ანუ რეალურად რა უნდა მოხდეს? ანუ ერთის მხრივ უნდა დაეხმაროს შეფასების ცენტრის და სახელმწიფოს სკოლებს შიდა შეფასების სისტემები განავითაროს და მეორე მხრივ კიდე თვითონ სკოლის შეფასების სისტემაც უნდა არსებობდეს. დღეს ჩვენ არ აქვს საერთოდ ინფორმაცია ხა ნებისმიერი განათლების სპეციალისტი გეტყვით რომ ხა ჩვენ რო ვიცოდეთ საით მივდივართ რა შევცვალოთ რაღაცა უნდა ვიცოდეთ რომ რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ სკოლებში როგორი მასწავლებლები გვყავს ხო და ინფორმაცია გქონდეს მასწავლებლები როგორ სწავლობენ ობიექტური და რელევანტური ინფორმაცია გქონდეს რომ აი მე-9 კლასში მე-8-ში მე-7-ში როგორ სწავლობ ჩვენ ამ ინფორმაციას ფაქტურად ვერ ვიღებთ ეროვნული შეფასებები კეთდება მაგრამ ეს რეიტინგები ვიცი ხო ეს ტენდენციები გვაქვს რომ აი ესე ზოგადი მინიშნებები ტენდენციები გვაქვს რომ რაღაცა ვიღუპებით ვიღაც ძალიან ბევრმა ბავშვმა ელემენტარ საერთოდ შეფასების სკალაში სულ ხვდებიან რაღაც მიღმა არიან და ესენი ვიცით მაგრამ უფრო კონკრეტული აი ეროვნულ დონეზე უფრო ფოკუსირებული ინფორმაციის ამოღება არ გვაქვს რომ ეს ინფორმაცია სწორია რომ დამსჯელობით ხასიათის კი არ უნდა იყოს აი თქვენთან სკოლაში მათემატიკა ბევრმა ბავშვმა ძალიან ცუდად იცის და დახურავთ და დირექტორს მოხსნით და როგორც კი პირველი პრეცედენტი მოხდება სკოლები დაიწყებენ ამ ბავშვების გაყრას და მოცილებას სკოლიდან არა ეს არ უნდა მოხდეს პირიქით რომ აი თქვენთან ესეთი მდგომარეობა უნდა რაღაცა და პირიქით მოვდივართ ეხლა და გეხმარებით უნდა მოვიდეთ ვერჩი გიდგავართ ხედავთ ამ ზაობას დღესდღეობით განათლების სამინისტროსგან მე ამას ეხლა ხედავ რა ყოველ შემთხვევაში ამ ბოლო პრეზენტაციაზე რაზეც იყო ლაპარაკი რომ სოფოს კონკრეტულ სოფოს პრეზენტაციაში იყო ლაპარაკი იმაზე რომ სასკოლო შეფასება ანუ ეს რესურსი დრო ენერგია ადამიანური რესურსი უნდა გადავიდეს ამ სასკოლო შეფასების განვითარებაზე ეს გამოცდები როგორ და რანაირად ამ ხალხს განათლებაში იმდენი პრობლემა თავზე იყო დამხობილი ეს სისტემა და მასწავლებლები მოკლედ ადრეში არიან და ეს ადამიანები გამორბიან და ამბობენ რომ აი თურმე უნარების გამოცდა
ეხლა თქვა ამ უნარების გამოცდაზე ყოფილა მამოძრავებელი ძალა მთელი ესე ბირთვი ყოფილა ლოკომოტივი თურმე განათლების სისტემის რომ ეს ბავშვები თურმე ესე იგი ამის გამოსწავლობდნენ მათემატიკას და იმას რომ ელემენტარული მათემატიკა და რაღაცა რომ ისწავლეს ბავშვებმაო ისიც რომ უნარების გამოცდისთვის რომ ისიც რეპეტიტორთან ისწავლეს კაცო ესეთი მძიმე მდგომარეობა რო გაქვს ხო რომ რას ნიშნავს ესეთი რა ისწავლის გამოცდისთვის ნასწავლი არ გაიშვა ხო ეხლა ის არ არის რეალური ცოდნა და ზოგადი განათლება საერთოდ არ არის და იმ მიზნებში ეგეთი რამეები თითქმის არ წერია თქვენ თვლით რომ ზოგადი უნარების გამოცდა არ ემსახურებოდა თუნდაც რაღაც კრიტიკული აზროვნების რაღაც აზროვნებაზე მორგებული ცოდნის შესწავლას მეტნაკლებად თქვენ გონიათ რომ რეკოერძო რეპეტიტორთან ბოლო ერთი წელიწადი რო მიხვალს და იქ იმეცადინებს რაღაცას და იქ გასწავლიან თუ კი მთელი 11 წელი და 12 წელი ვერაფერი ვისწავლე და მე ერთი წელი ვისწავლე ეს არ არის ეს არაფერი არ არის ხახნო ეს არაფერი არ არის და ჯერ ესეთი ეს გამოცდა მაგისტვის არ იყო არ არის ნუ ვაკავშირებთ ამასთან გამოცდა მისაღები გამოცდა სხვა რამისთვის არის მისაღები გამოცდა იმისთვის არის ეს არის ინსტრუმენტი ცენტრალიზებული სამწუხაროდ და კარგი იქნება დროთა განმავლობაში მე უფრო სხვანაირი გახდება ცენტრალიზებული მე თქვენ რო ხართ აი უნივერსიტეტები მე ვარ სახელმწიფო რომ თქვენთვის ააგებს აბიტურიენტების რაოდენობიდან საუკეთესოები შევარჩიო რომლებიც ჩემი აი ამ ინსტრუმენტით შევარჩიო და ვიწინასწარმეტყველო რომ ესენი კარგად ისწავლიან მე თქვენთან აპროგრამებსა და აღმოჩნდა რომ ვერ წინასწარმეტყველებს ეს და ანუ პროგნოზს ვერ აკეთებს მოკლედ და არ ნიშნავს რომ თქვენ რო კარგად ჩააბარეთ არც იყო არც კარგი იყო უნარების ზოგადი უნარების არც იყო არც კარგი იყო ზოგადად ეროვნული გამოცდები თავის დროზე რომ შემოვიდა ეს იყო ძალიან კარგი ხო ზოგადად ძალიან წინ მაშინ გარდატეხა მოახდინა კორუფციის პირველი შედეგი რაც ეს იყო და უმნიშვნელოვანესი ეს კორუფციის დაძლევა ცოდნის ხარისხი და განათლების ხარისხი ჩვენთან რო არ მატულობს მაინც და მაინც საჯარო სკოლებში და ეს რომ ძალიან დიდი ცელი თემა არის მithumetes საშუალო განათლებაში მე მინდა რომ აი 2 წუთში გვაქვს კიდევ მოვასწროთ მისაღებ გამოცდებთან დაკავშირებით კომპეტენციის ზღვარის დაწესებასთან მიმართებით უფლების გადაცემა უნივერსიტეტებისათვის რიგ შემთხვევებში დღეს უნივერსიტეტებს აქვთ რამდენიმე გამოწვევა ერთი მხრივ კერძო უნივერსიტეტები თანახმანი არიან არის კატეგორია უნივერსიტეტების მიიღო ნებისმიერი სტუდენტი ანუ მინიმალური ზღვარი შეიძლება 1 ან 2 ქულას წარმოადგენდეს იმისათვის რომ საკუთარი თავის რჩენა შეძლონ და მეორე შემთხვევაში კარგო უნივერსიტეტებს არ მიიღო საწავიდნენ ეს მიიღო რა პრობლემა ანუ მე იმ პოლიტიკას მივყვები რომელიც მათ შორის განათლების სამინისტროსგან არის მხარდაჭერილი პროფესიული განათლების მიმართულებით რომელიც ესეც არის რაღაცა ამ განათლების სამინისტროსაც უსმენთ რომ ახლა ჩვენ მოკლედ ამ ხალხს ავიყვანთ და ეს სანდრო იძახდა ხომ ხშირად რომ ეს პროპორცია უნდა 70% პროფესიული არ მივიღოთ ან ეს პროფესიული მიიღება რამის საერთოდ როგორ უნდა სად არის საერთოდ აბა ნახეთ ერთი ჯობჯირზე შედით რაღაცაზე და ნახეთ ერთი რამდენი ვაკანსიიდან 100 ვაკანსიიდან რამდენი ითხოვს პროფესიულ განათლებაზე შევყაროთ ეხა ეს ხალხი მოთხოვნა არ არის ბაზარზე არ იქნება მარც მოთხოვნა პროფესიულ განათლებაზე საქმებლები მათ შორის შეულებენ კადრებს და ზოგადი ესეთი რაღაცა ამ ტიპის განათლება განსაკუთრებით პრობლემური საქართველოს პროფესიულ განათლებაზე ამაზე ხშირად ამ საქმებლები საუბრობენ და არის პრობლემა იმიტომ რომ არის ცოტა ყავს დიპლომიანი მოქალაქეები დაუსახლებელია რომელიც არიციან არცხელობენ და არც არ არის ხალხო მე ვერ ხედავ ნახეთ თქვენ იკვლიეთ აბა შრომის ბაზარზე საქმე იმაშია არ არსებობს ოპერატორი რო იქაც გთხოვენ რომ გქონდეს უმაღლესი განათლება ყველაფერზე ითხოვენ უმაღლეს განათლებას ოფიციალური სტატისტიკა მათ შორის ბაზრის მოთხოვნები რომ არსებობს ეგ კიდევ ცალკე თემა არის მოკლედ თავი დავანო თქვენი კითხვა სხვა რამეში იყო გადავარდეთ არის თუ არა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ხო და მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ხა სადაც კონკურსი არის აი დაუშვეთ ჩემთან არის კონკურსი წვეტა არის ხა იკლავს ხალხი თავს ისე უნდა ჩემ პროგრამაზე მოხვედრა ხო რაღაცა მიმართულებიდან ხო ეხა აქ მე დავწიეთ მინიმალური ზღვარი 0-ზე ვამბობ რომ აი ნებისმიერს მივიღებ მაგრამ ნებისმიერს მაინც ხო ვერ მივიღებ 100,000 კაცი მორბის ჩემთან ჩასაბარებად იქ მაინც კონკურენცია ხო იქნება არა იმათ შორის საუკეთესო ხო იქ მაინც უნდა მოხდეს აქ ლაპარაკია იმაზე რომ რეალურად კონკურენცია იქნება მაგრამ არის რაღაც ჩვენთან უფრო მეტი ადგილია თითქმის ვიდრე აბიტურიენტი მაგრამ არის რაღაცა მიმართულებები სადაც საერთოდ არავინ არ აბარებს
იმიტომ რომ ჯერ ისეთი ზღვარიც ყველგან სტანდარტულია და რთულია და იქ არ აბარებს, ახლა რა უნდა რომ იქ ჩააბაროს, მეორე მხრივ ბარემ თუ გადავახავს, სხვაგან ჩააბარებს. ხო, ეს სისტემა ანას კითხვა პრინციპში მე როგორც გავიგე, ანუ თუ უნივერსიტეტი გამოიყენებს ამას ხო, რაღაცა მეგონია რომ უფრო ეს არ არის არსებობს ჩემი აზრით, უფრო არსებითი არის ეს დამოკიდებულება, რომ ხალხი აღშფოთებას გამოხატავს აი ამ ტექნიკურ საკითხებზე და რაც არის მთავარი და რაც არის მნიშვნელოვანი, რომ დღეს სკოლა არის ფუნქცია მოშლილი და სკოლაზე უნდა მთელი ორიენტირი და ყურადღება გადავიტანოთ, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის მართლა რეალურად და ჩვენი თითოეული ადამიანის გადარჩენის საშუალება, რომ თქვენი სასტარტო პირობები ნორმალური ქონდეს და ჩვენ ბოლო კვლევები გვაჩვენებს, რომ კატასტროფული მდგომარეობაა. ხალხი ამბობს, რომ განათლების სისტემის მაყოფილები არიან და ამავდროულად ამბობენ, რომ სკოლაში სწავლისთვის და უმაღლესი მოსაქმედა რეპეტიტორობა საჭირო. როგორ შეიძლება ახლა ეს ორი ამბავი ცელი საკითხია და იმედი მაქვს, რომ ყურადღება მოკლედ უნდა გავამახვილოთ იმაზე, რაც არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი არის სკოლა, სასკოლო განათლება, სასკოლო შეფასება, მასწავლებელი, შინაარსი და ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ და აი ამაზე ეტაპობრივად მივალთ ამისკენ. და ამ სამიზოთ სიახლეები გვექნება სამისწრე. მადლობა რევაზ აფხაზავა, განათლების ექსპერტი გწნობდა საქმიანი დილის ეთერში. იმ ადამიანებს, რომლებსაც უმაღლესი განათლება არ აქვთ, ხშირ შემთხვევაში სტაბილური მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილის პოვნა უჭირთ. CNBC-ის სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით იმ სამუშაო ადგილების ჩამონათვალი შემოგთავაზე, სადაც სამუშაოდ ბაკალავრის დიპლომი აუცილებელი არ არის. წლიური ანაზღაურება კი დაახლოებით $75,000 აღწევს. ამ სამუშაო ადგილებისა და პროფესიების შესახებ კი ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, ანუკა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, ანა თათიაბექა, სტუდენტების დასაქმება ის თემაა, რომელზეც საქართველოში განსაკუთრებით ხშირად საუბრობთ. დამსაქმებლები სტუდენტებისგან იმაზე მედგამოცდილებას და განათლებას ითხოვენ, ვიდრე ეს შეიძლება მათ თავიანთ ასაკში ჰქონდეთ. თუმცა ამის პარალელურად მსოფლიოში ისეთი სამუშაო ადგილები არსებობს, სადაც მუშაობის დასაწყებად უმაღლესი განათლება და ბაკალავრიატის დიპლომი აუცილებელი არ არის. ერთ-ერთი ასეთი პროფესია კომერციული პილოტის პროფესიაა, რომელიც ძირითადად დაუგეგმავ ფრენებს, ჩარტერულ რეისებს და საჰაერო ტურებს ასრულებს. ასევე მათ მოვალეობაში შედის ფრენების დაგეგმა და მცირე ზომის თვითმფრინავის ტექნიკური უზრუნველყოფაც. ანუკა, თუ ბაკალავრის დიპლომი არ არის ამ პროფესიით მუშაობისათვის აუცილებელი, როგორ ხდება მაშინ თანამშრომლობის დააქირავება და სწავლება? ანა, კომერციულ პილოტს აუცილებლად უნდა ჰქონდეს ლიცენზია და საშუალო სკოლის დამამთავრებელი ატესტატი. ლიცენზიის აღება კი კომერციული პილოტების სასერტიფიკაციო სკოლებში შესაძლებელი. ხოლო რაც შეეხება ანაზღაურებას, საშუალოდ ის კომერციული პილოტის შემთხვევაში წელიწადში დაახლოებით $78,740 ამერიკული დოლარია. CNBC-ის მიერ შედგენილი პროფესიების ჩამონათვალში ასევე დეტექტივის პროფესიაც მოხდა. ასეთი ტიპის დეტექტივები საქმის წარმოების განმავლობაში ფაქტებს და სხვადასხვა სამხილებს აგროვებენ, ატარებენ ინტერვიუებს, შიფრავენ სხვადასხვა ჩანაწერებს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ისინი ეჭვმიტანილებს აკვირდებიან და მათი დაკავების ოპერაციებშიც იღებენ მონაწილეობას. როგორც CNBC წერს, იმისთვის რომ დეტექტივი გახდეთ, აუცილებელი მხოლოდ საშუალო სკოლის ატესტატია. თუმცა პოლიციის ზოგიერთი განყოფილება კოლეჯის დამადასტურებელ სერტიფიკაციას ითხოვს. ანაზღაურება კი დეტექტივის შემთხვევაში წელიწადში $79,970 ამერიკული დოლარია. შედარებით უფრო მაღალი ანაზღაურება აქვს საჰაერო ფრენების მაკონტროლებლებს, თუმცა მაღალ ანაზღაურებასთან ერთად ამ პროფესიის ადამიანებს დიდი პასუხისმგებლობაც ეკისრებათ. ისინი მთელი დღის განმავლობაში საჰაერო ფრენებს აკვირდებიან, ესაუბრებიან პილოტებს, გასცემენ სხვადასხვა რეკომენდაციებს და ასევე სწრაფად იღებენ გადაწყვეტილებებს, რადგან ამ ყველაფრებს უკან მგზავრების სიცოცხლე დგას. რა საფეხურებს გადიან ანუკა ამ პროფესიის ადამიანები, სანამ მუშაობას დაიწყებენ და ასევე საინტერესოა ანაზღაურება ჯამში რამდენია. ანა, იმისთვის რომ საჰაერო ფრენების მაკონტროლებელი გახდე, ფედერალური ავიაციის ადმინისტრაციისგან დამადასტურებელი სერტიფიკატი და ლიცენზია უნდა გქონდეს, რომლითაც შენუფლება გექნება ეს სამუშაო შეასრულო. ამასთან ამ პროფესიის ადამიანების გადამზადება წელიწადში რამდენჯერმე ხდება. ხოლო რაც შეეხება ანაზღაურებას, ის ამ შემთხვევაში დაახლოებით $124,540 ამერიკული დოლარია. სოფლიოში ასევე რადიოთერაპევტების უმეტესობაც ბაკალავრის დიპლომის გარეშე მუშაობს. ამ ადამიანების მოვალეობებში სხიური თერაპიის ჩატარება, პაციენტის მკურნალობის კურსის დაგეგმა და მკურნალობის უკუჩვენებებზე რეაგირება შედის. რადიოთერაპევტებს ძირითადად სასერტიფიკაციო კურსი აქვთ გავლილი, რომელიც საშუალებას აძლევთ ამ მიმართულებით იმუშაონ. მათი ანაზღაურება კი წელიწადში დაახლოებით $80,000 ამერიკული დოლარია. წელიწადში დაახლოებით იმავე ანაზღაურებას იღებენ აუდიო და ვიდეო სისტემების სპეციალისტები, მათზე მოთხოვნა კი ბოლო დროს განსაკუთრებით გაიზარდა. ისინი პასუხისმგებლები არიან სახლებსა და სხვა კომპანიებში აუდიო და ვიდეო სისტემების გამართულად მუშაობაზე. ამ სამუშაოს შესასრულებლად კი საკმარისია სკოლის ატესტატი და სამუშაო ადგილზე მუშაობის გამოცდილება, რომელსაც
დამსაქმებლები დასაქმებულებს ადგილზე სტაჟირების საშუალებით სთავაზობენ. მადლობა ანუკამ საინტერესო მიმოხილვისათვის. სხვათა შორის სამუშაო ადგილებზეც იქნება დარწმუნებული ვარ საუბარი და ყველა იმ პერსპექტივაზე, რომელიც დასაქმებისათვის მნიშვნელოვანია ტექნოპარკში, სადაც ეკონომიკური კონფერენცია იმართება სახელწოდებით საქართველოს და მსოფლიო 2019 წელს. კონფერენცია, რომელიც 2 დღე გაგრძელდება, ბრიტანული ჟურნალის The Economist-ის წლიური გამოცემის მსოფლიო 2019-ის ეგიდით ტარდება თბილისში და წინასწარ რაც ვიცით ის არის, რომ ღონისძიება ეკონომიკური მიმართულებით საქართველოში გასულ წელს განვითარებულ მოვლენებს შეაჯამებს და 2019 წელს დაგეგმილ რეფორმებზე გააცნობს ინფორმაციას და ამსწრებს. სალმე მეცხვარიშვილია ადგილზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. სალმე, რა თემებს განიხილავენ ტექნოპარკში, თუ არის უფრო მეტი ინფორმაცია ცნობილი ამ დროისთვის? განვითარების რა ეტაპზეა საქართველოს ეკონომიკა და რა პოტენციალი აქვს ქვეყანას იმისთვის, რომ გლობალურ ეკონომიკაში საკუთარი თავი დაიმკვიდროს. სწორედ ეს არის ის თემები, რასაც დღეს დილიდან ტექნოპარკში ეკონომიკურ ფორუმზე განიხილავენ. ეკონომიკურ ფორუმს ესწრებიან საქართველოს მთავრობის, დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გახსნა. მან აღნიშნა, რომ საქართველოში გასულ წელს და არა მხოლოდ განხორციელებული რეფორმებს მოაქვს უკვე შედეგები და ეს დაადასტურა მისმა ვიზიტმაც დავოსში, სადაც განვითარებად ეკონომიკებზე საუბრისას მუდმივად აღინიშნებოდა საქართველოს დადებითი მიმართულებით და ის რეფორმები, რომელიც ქვეყანაში გატარდა ან მიმდინარეობს. მისივე თქმით, საქართველოში რეფორმები მიმდინარეობს, თუმცა ეს საკმარისი არ არის და ქვეყანაში მთავარ გამოწვევად ისევ სიღარიბე რჩება, ასევე მამუკა ბახტაძე აღნიშნავს, რომ ქვეყანას აქვს პოტენციალი გახდეს რეგიონის ეკონომიკური ცენტრი. რაც შეეხება სხვა გამომსვლელებს, ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია წარსდგა ასევე გამომსვლელების წინაშე და ის მან პრეზენტაცია წარადგინა, მან ისაუბრა იმ მიზნებზე, რაც საქართველოს მთავრობის პოლიტიკას გააჩნია. მისი თქმით, მათი მთავარი მიზანია საქართველოში შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი და საექსპორტო პოტენციალი უფრო გაფართოვდეს. ჩვენ რო შევხედოთ ჩვენი დღევანდელი ეკონომიკის განვითარების ძირითად მიზნებს. რაზე არის საუბარი? ჩვენ შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ძალიან მოკლედ ეს მიზნები 3 ძირითადი მიმართულების სახით. ეს არის, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილების შექმნა, ინკლუზიურობა და სიღარიბის დაძლევა. შემდგომი ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი ჩვენი ეკონომიკისთვის და მე მინდა გავამახვილო ყველას ყურადღება იმაზე, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვაჭრობადი საექსპორტო პოტენციალის განვითარება. რაც შეეხება გამოწვევებს, ეკონომიკის მინისტრმა აქ საკმაოდ ვრცელი სია წარადგინა, თუმცა პირველ რიგში გიორგი ქობულიამ აღნიშნა სამუშაო ძალის კვალიფიკაცია, ასევე მისი თქმით უნდა გაიზარდოს ლოგისტიკური ცენტრების ეფექტიანობა. შეგვიძლია მოვისმინოთ ის ჩამონათვალი, რომელიც დღეს ღონისძიებაზე გიორგი ქობულიამ წარადგინა და რომელიც მისი აზრით დღეს ქვეყნის მთავარ პრობლემებად რჩება. მაგრამ მე მაინც ჩამოვყვები ძირითადად იმ პუნქტებს, რომელიც ჩვენ მიგვაჩნია, არის ძირითადი დაბრკოლება ჩვენთვის. ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებით საშუალო და მცირე ბიზნესისთვის. ეს არის ინვესტორების მოზიდვა და ხელშეწყობა ბევრად უფრო აქტიურად, ვიდრე ჩვენ ვაკეთებთ ამას დღეს და დღემდე. ეს არის სახელმწიფო ქონების ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართვა. ყველა ვიცით, რომ ჩვენ გაგვაჩნია ჯერ კიდევ სახელმწიფო ქონება საკმაოდ დიდი რაოდენობით, რომელიც გამორთულია პრაქტიკულად ეკონომიკური საქმიანობიდან. ეს არის სახელმწიფო კომპანიების ეფექტურობის ზრდა. ჩვენ ვიცით, რომ დღესდღეობით მიუხედავად იმისა, რომ დიდი პროგრესი გვაქვს პრივატიზაციებში, ჩვენი უმსხვილესი კომპანიები მაინც რჩება სახელმწიფო კომპანიები და მათი ეფექტურობის ზრდა არის ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა. ეკონომიკური ფორუმი საქართველოს და მსოფლიო 2019 წელს ტექნოპარკში ამ წუთებშიც გრძელდება. დღის განმავლობაში აქ სიტყვით გამოვლენ საქართველოს მთავრობის სხვა წარმომადგენლებიც, მაგალითად დაგეგმილია საპენსიო სისტემის შესახებ პრეზენტაციის გამართვა, ასევე იმ ღონისძიებების შესახებ პრეზენტაციის გამართვა, რომელიც გასულ წელს ჩაატარა მთავრობამ, გულისხმობ ჭარბვალიანობასთან ბრძოლის მიმართულებით. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და უკვე მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ დამატებით ინფორმაციას.
მადლობა სალომე, საქმის კურსში ვიქნებით. ყოველ სიახლეს აუცილებლად ბექაპაციკაციის საქმის კურსის ეთერში დღის განმავლობაში და რა თქმა უნდა, BMG მკითხველს არ მოაკლებს ინფორმაციებს, მათ შორის ამ ფორუმიდან სხვა ბევრ საინტერესო ამბავთან ერთად. მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება ახლა საქმიანი დილის მაყურებლისათვის და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ექსპლუატაციაში მიღებამდე შესაძლოა კორპუსში შესახლება შეიზღუდოს. დედაქალაქის მთავრობამ მსჯელობს დაბრუნდეს რეგულაცია, რომელიც ექსპლუატაციაში მიღებამდე კორპუსში მოსახლეობის შესახლების შეზღუდვას ითვალისწინებს. ამასთანავე მშენებლობის ექსპლუატაციაში მიღება შესაძლოა გაზის და ელექტროსისტემის გაყვანილობის გამართულობაც დაექვემდებაროს. თბილისის მერიაში თემაზე ჯერ მხოლოდ მსჯელობა დაანონსა ერეკლი ხმალაძის ინფორმაციით განხილვაში ახალი ობიექტებისთვის ბუნებრივი აირის გაჟონვის დეტექტორების სავალდებულოების შემოღება და ძველებზე მოხმარებლებისთვის სერვის პაკეტების შეთავაზება. გარდა ამისა, ასევე საუბარი იყო აკრედიტებული ორგანოების შექმნაზე იმისთვის, რომ სახლში გაზის სისტემის შემოწმება კვალიფიციური კომპანიების მხრიდან მოხდეს. მოკლედ, თუ ბინის ყიდვას ახლა დაშენებულ კორპუსში გეგმავთ, ეს გეგმა კიდევ უფრო გრძელ ვადაზე უნდა გადაწიოთ და ხარჯებს გადახედოთ. ყოველ შემთხვევაში შორიდან ასე ჩანს. რეალურად რა ფასდება დღეს შენობისათვის ექსპლუატაციის მისამრჯებლად და ის საკითხები, რომელიც მერიამ განსახილველად დაანონსა, რას ცვლის დეველოპერებისა და მათი კლიენტებისათვის. ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა სტუმრებთან ერთად ბეჟან წაქაძეს GD+-ის დამფუძნებელს და ირაკლი როსტომაშვილს მენეჯმენტთა ასოციაციის თავმჯდომარეს უმასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა დავიწყო, ვიდრე ამ ინიციატივას შევაფასებთ, რომელზე მსჯელობაც მერიამ დაგვიანონსა, კითხვით თქვენგან დღეს რა ფასდება შენობაში ექსპლუატაციის მისაღებად მერიის მხრიდან? რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს შენობა და პრაქტიკაში რა პრობლემა შეიძლება გახდეს პრობლემად ექსპლუატაციაში მიღებისა? ბატონ ბეჟან დავიწყო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. დღესდღეობით არსებული რეგულაციით ზედამხედველობის სამსახური მერია ამოწმებს არქიტექტურულ ნაწილს და ექსპლუატაციაში მიღებისათვის საჭიროა არქიტექტურული მხარის მოწესრიგება, გარეთა ფასადის დამთავრება და საერთო სარგებლობის ყველა პერიმეტრების შიგა თუ გარე მისი მოპირკეთება და ლიფტის ჩათვლა. აი ამის შემდეგ ზედამხედველობის სამსახური მოდის ამოწმებს ამას. აი ეს თუ ყველაფერი წესრიგშია, უკვე მას შეუძლია მიიღოს. ბატონო ბეჟა, რა ვადაში ხდება დღეს არსებულ რეალობაში, როგორც თქვენ შეიტანთ განაცხადს მერიაში, ექსპლუატაციაში მიღება შემოწმება და შემდეგ უკვე მიღება ექსპლუატაციაში. სირთულეები ამასთან დაკავშირებით და ცოტა დროშიდაც იწელება, იმიტომ რომ რა ხდება ეხლა დღესდღეობით ჩვენ როცა პროექტს ვამტკიცებთ, მტკიცდება მხოლოდ არქიტექტურული პროექტი. შემდეგ არქიტექტურული პროექტისა და მშენებლობის დებატვის გაცემის შემდეგ ჩვენ უკვე ვუკეთავთ კონსტრუქციულ ნაწილს და კონსტრუქციული ნაწილი აიგება და ხშირად და 100-დან ალბათ 99%-ში არის მცირე დარღვევები. ამის შემდეგ მოდის ზედამხედველობას აუცილებლად არსებული კანონმდებლობის საფუძველზე მათმა უნდა შეამოწმოს ყოველივე ეს და მცირედი დარღვევის შემთხვევაშიდაც ხდება ამის გამოსაშვები. რა შეიძლება იყოს ეს მცირედი დარღვევა? ნუ მაგალითად აუშვათ რომ კოლონარი 40-40 შეიძლება რაღაც გაექცეთ და 42-40. ესეც დარღვევაა და ამ დარღვევის გეომეტრია. ხო, გეომეტრია, რომელიც აბსოლუტურად არ ცვლის არც მის გრადობას, არც მის არქიტექტურულ სახეს, არც პარამეტრებს, შიგა პარამეტრებს, აბსოლუტურად არაფერს არ ცვლის. მე ვფიქრობ, რომ თუ მერიას ეს უნდა განახორციელოს და ალბათ უნდა განახორციელოს, იმიტომ რომ ამ თემაზე ჩვენ შევიკრიბეთ მერთან და იყო საუბარი და ძალიან კარგი ინიციატივა, მაგრამ მას წინ უნდა უთოდეს ისეთი რეგულაციები, რომელიც გაადვილებს ექსპლუატაციაში მიღებას. წინააღმდეგ შემთხვევაში დღევანდელი არსებული ზედამხედველობის სამსახური ისე ძლიერა, როგორც არასდროს თავისი ყველა აღჭურვილობით და კარგი მენეჯმენტი აქვს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გაუჭირდება მას იმ მოთხოვნების დროზე შესრულება, რასაც ექსპლუატაციაში მიღება ქვია. ამას ემატება კიდევ რა? ამის შემდეგ ხდება წყალკანალიზაციაში ჩვენი განაცხადის შეტანა, მან უნდა შეერთოს ეს, ჩვენ მაგის უფლება არ აქვს, ჩვენ უბრალოდ თანხას ვიხდით და შემდეგ ისინი მოდიან და
თავისი სახსრებით და ჩვენ ვუხდით ამის ჩვენ ვიხდით ნახევარს თავდაპირველად, ამის შემდეგ მათმა უნდა დაამთავრონ და შემდეგ ხდება ამის მეორე ნახევრიც გადახდა. მაგრამ ხშირად რა ხდება? და მე აი უახლოეს წარსულში რამოდენიმე თვის წინათ მოხდა ჩემთან, გადავიხედა 25,000 ლარი წყალგანალში და წყალგანალა იმდენი დრო გაწია, შემდეგ მას ამოწევს რეგულირებული კომისია და თუ მას ვადაში ვერ შეეწევ, მას სამთვიანი ვადა აქვს ვარდები, ამ უკან გიბრუნებს სამთახას, მაგრამ მე ველოდებო 8 თვე. აი ასევე არის გაზი, ასევეა თელასი გამრიცხველიანება თუ არ დაამთავრა ის აი შესახლების ნაწილზე რადგან საუბრობთ, ყველა ხა თლად ნაბიჯ-ნაბიჯ რომ მოყოთ ყველა კრიტერიუმს, მინდა რომ ბატონო ერეკლი თქვენთან გადმოვიდე, რეალურად იქამდე მაინც ვერ შედის მოსახლე კორპუსში საცხოვრებლად, ვიდრე ეს პროცედურები არ იქნება. საქმე რაშია, იცით, მე საქართველოში არ ვიყავი, ეს ტრაგედია რომ მოხდა, თქვა აი გაზეთ და შორიდან ვადევნებდი თვალყურს და რასაც უყურებდი, იცით, აი მე შთაბეჭდილება დამრჩა, რომ 99%-მა წარმოდგენა არ აქვს, რას შეშთავს ექსპლუატაციაში მიღება. ექსპლუატაციაში მიღება სულ სხვა პროცედურა არის და საკუთრებაში გადაცემა მიცემა თქვა აი სარგებლობაში სულ სხვა არის. ექსპლუატაციაში გადაცემა გულისხმობს იმის მართვა გამგებლობას, ასე ვთქვათ. ანუ ექსპლუატაციაში მიღების პროცედურა რა არის? ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში ვთქვათ გაზის ორგანიზაცია, გაზტრანსგაზ თუ რაც არის. მათ უნდა ჩააბარონ გამართული თქვათ რაღაც ნორმები არის, როგორ უნდა ჩააბა და ვიღაცამ უნდა მიიღოს. ეს ხდება აქტი და იმ მიღების მერე უკვე ის არის პასუხისგებელი, ვინც მიიღო. და ოღონდ ის ვალდებული ეცეთ როგორც მანქანა მაგალითად როცა ადამიანი ხმარობს მანქანას თქვენ იქ რო ყიდულობთ მანქანას იქ არის საექსპლუატაციო ნორმები საკუთრება სხვა არის ექსპლუატაცია წუილა მოგონილი სიტყვა კი არ არის იქ იგულისხმება რომ თქვა რაღაცა ყოველ 10,000-ზე უნდა გამოუცვალო ძეთი ყოველ 20,000-ზე უნდა რაღაცა ხუნდები და ასე შემდეგ ასევე არა დეველოპერი რატო იღებს მე თუ საკუთრებაში გადავეცი და როცა იქ ხდება რაღაცა აბხანაგო გამპონდობა ჩემ სახლში გაყვანილობას ვაკეთებ ანუ პასუხისმგებლობა უკვე მე ვაგებ ანუ გაზი და თქვათ შენობის აი კონკრეტულად არქიტექტურულად სამშენებლო იმის ექსპლუატაციაში მიღება საერთოდ შეხება არ აქვს იმიტომ რომ შეიძლება სახლი აშენდეს არ იყოს საერთოდ გაზგაყვანილობა ან იმ ტერიტორიასაც გაზი არ იყოს შეყვანილი მაგისტრალი არ იყოს შეყვანილი აშენდეს და 5 წლის მერე მეზობლებმა დაწერონ განცხადება და შეიყვანონ გაზი შემდეგ. ხო, მე შევიყვან და მე ხდება უკვე გაზის ქსელის ექსპლუატაციაში მიღება. ამ თქვენ უკეთესად თავი არის უვიცობა და იცით რა, მე გარწმუნებ და რაც ჩვენ გჭირს, ეს არის უვიცობა, უპასუხისგებლობა და რაღაცეების ძიება, რომ რაღაცა ნორმა რას გამოიწვევს ბატონო რეკ. ისი ნორმა? ექსპლუატაციაში მიღებამდე, ასე ვთქვათ, შესახლების უფლების აი მაშინ თქვენ თუ ამიხსნით რა საერთო აქვს შესახლებას და 47% შარშანაც განაცხადები იყო არ დაკმაყოფილდა ანუ არ მიიღო მე ექსპლუატაციაში ამ შენობებს. იმიტომ გარღვევები იყო და შეიძლება ანუ სწორია ეს რომ თქვა თუ გარღვევა ცხადია სწორია ექსპლუატაციაში მიღებისათვის აუცილებელი კრიტერიუმების ჩამონათვალი გაიზრდება. არა იცით როგორ არის გაზი ამ შემთხვევაში არის ის კომუნალური თქვათ რაღაც სიკეთე რომელიც არის ან უნდა ან არ უნდა მაგალითად არის კორპუსები და ძალიან აი თქვათ ახლა სადაც ვიყავი, იქ არის ხოლმე სპეციალურად აი ამ თემაზე თქვა დავინტერესდი, არის კორპუსი, რომელიც აშენებელი, საცხოვრებელი კორპუსი, სადაც იქ რაღაც დაწესებულია მინიმუმი, რომ შეიძლება 40%-ს არ უნდა რომ გაზი შეიყვანოს საერთოდ. ხო ძალა რომ გაზი უნდა შეუყვანო, იქ რაღაცა მინიმუმი აქვს იმ მომსახურე კომპანიას, გაზის, იმ ქალაქის, რომელიც თქვა თუ ამდენი თანახმა არის ან უნდათ, მაშინ შეყავთ მაგისტრალი. მაგისტრალიდან ხო, რაღაცა რაოდენობა, ნუ ყველა ის თავისი რეგულაცია აქვს. მაგრამ შეიძლება ადამიანს გაზი არ უნდა. ან არ ხმარობს. ამ შემთხვევაში როგორ არის, იცით რომ აი ეს გაზგამონაწილებელი კომპანია ამ შემთხვევაში თუ ექსპლუატაციაში აბარებს. თქვენ არ ეთანხმებით იმას, რომ ექსპლუატაციაში შესვლა უნდა ითვალისწინებდეს მათ შორის ანუ უსაფრთხოების სტანდარტებს არ ექსპლუატაცია იცით როგორ არის? ექსპლუატაციაში მიღება რომ უნდა ხდებოდეს, ოღონდ რასაც ქვია ექსპლუატაციაში მიღება მე უფრო მოგეთქვით, უნდა გადაეცეს და ხელი უნდა მოაწეროს და თქვენს ყველა მოსახლემ უნდა იწოდეს რა ევალება და რაზე არის პასუხისგებელი. უფრო მეც გეტყვით, რა შემთხვევაში როგორ უნდა იმოქმედოს. ექსპლუატაცია ეგ არის. და რაც შეეხება შესახლებას, ეგ არის აბსოლუტურად სხვა პროცედურა.
მაშინ ყველა ის კრიტერიუმი, რაც მერიამ დაანონსა, რომ მუშაობენ, რომ შესახლებაზე უარი ეთქვათ ადამიანებს, თუ ეს ყველა კრიტერიუმი არ დაკმაყოფილდება. რა კრიტერიუმი გაზი თუ არა შეყვანილი? მათ შორის შემოწმებული არის თუ არა და თუ არის კერძო კომპანიის მხრიდან დადასტურებული. ასეთი რამ უნდა მოხდეს რა, რაც დღეს ამოწმებს, რა რეგულაციებით და დღეს ამოწმებს ზედამხედველობის სამსახური და ამ შემთხვევაში მერია დაიღებს ექსპლუატაციაში, მას აუცილებლად უნდა დაემატოს ის ჩამონათვალი, რაც მე თუ წყალი, კანალიზაცია, დენი და გაზი. აი შემთხვევაში გაზი ბეჟან ცოტა სხვა რაღაცა წყალი და კანალიზაცია ეს არის სანიტარო ჰიგიენური რაღაცა ნორმები, რომელიც აუცილებელია თქვა იქ ადამიან ოჯახი რომ შესახდეს იმას წყალი და ის არ კონდეს, არ შეიძლება, ხო? ისედაც ვერ შევა, რა უნდა გააკეთოს? ხო, ვერ აი გაუცილება ჩართული უნდა იყოს, ოღონდ კიდე გიმეორებთ რა. ამას ჭირდება აი წყალს რომ ჩართავს და ჩვენ ამ თემაზე მუშაობთ მენაშენთა ასოციაციაში. იცით რომ აი ნებისმიერ თელ სოფლიოში საბჭოთა კავშირში და ყველგან ეგრე იყო და არის. უნდა გადაეცეს საექსპლუატაციო ნახაზები, სადაც ასე ვთქვათ, აი იქ უნდა იყოს აი კორპუსის ვთქვათ ვიღაცა ხო არის ხოლმე სადარბაზოში ვთქვათ რაღაცა თავმჯდომარე. იმას აუცილებლად უნდა კონდეს რაღაც ნახაზები, სად გადის ძირითადი ვთქვათ ცენტრალური ამ 40 მმ-იანი კვეთი პირობითად, როგორი წნევის შემოდის, სად არის ეგრეთ წოდებული GRP და ასე შემდეგ ეს ყველაფერი უნდა გადაეცეს. აუცილებელი არის სხვანაირად ექსპლუატაციაში მიღება თქვათ აი როცა როგორც ეხლა ხდება ეს არის რაღაც ერთის იმის აღნიშნის სრულებები ნებისმიერ შემთხვევაში საჭირო თუმცა ეს კრიტერიუმები რაც დასახელებული იყო აი ერთ წუთში მინდა რომ შევაჯამოთ მერიასთან კომუნიკაცია თუ ქონდათ რას ხედავთ თქვენ რა გამოწვევების შეიძლება აღმოჩნდეს სექტორი იმ დაანონსებულ შემთხვევაში ჯერჯერობით მწირი ინფორმაციით რომელიც გუშინ მოისმინეთ მაგ თემაზე იყო საუბარი ჩვენ რეგულარულად გქონდა მერის მერთან შეხვედრა წინა კვირაშიდაც იყო და ეხლაც ამ კვირაშიდაც არის დაანონსებული მაგ თემაზე იყო საუბარი რომ მიიღოთ თუ არა შეუშვათ თუ არა მოსახლეობა სანამ არ მივიღებთ ექსპლუატაციაში და ჩემი აზრია რომ ძალიან გაუჭირდება მერიას ამის რეგულაციები და ამ ტემპის დაჩქარებული ტემპით ეს გაგეთებოდა რომ ბევრი განაცხადები იქნება იმიტომ რომ მოთხოვნა დიდი იქნება მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამას წინ უნდა უსწრებდეს ის რეგულაციები რაც გაამარტივებს ექსპლუატაციაში მიღებას თუნდაც აი ავიღოთ მაგალითი რაც მე მაგალითი მოვიყვანა ისეთი მცირე დარღვევები რომელიც არავითარ გავლენას არ ახდენს მის მდგრადობაზე მის შეიძლება ეს შემდეგ ეს იწერება ზედამხედველობის სამსახურზე მიდის შემდეგ არქიტექტურის სამსახურში ხდება კორექტირება ან შემდეგ რაღაც ცვლილებები შემდეგ ისე მოდის ისე მოყრება და თავი ეს უნდა გავანთავისუფლოთ ასეთი მცირეები და უნდა მოიხსნას რომ არ იყოს ეს დარღვევა დაითვლებოდა ამის შედეგად ბატონო ირაკლი თქვენი მოსაზრება ძალიან მოკლედ რეალურად უსაფრთხოების ნორმების დაცვისათვის ეს ჩამოთვლილი წინაპირობები აუცილებელია თუ არა? იცით როგორ არის მე გავყოფთი მეთქი მაგ ჩემი პოზიცია ვერ დავაფიქსირეთ ხობა მე გავყოფთი აი ამ სხვადასხვა ეტაპებს თქვა სამშენებლო რაღაცა ნაწილის ექსპლუატაციაში მიღებას უსხვა ეტაპი არის და თქვა გაზის შეყვანას უსხვა ოღონდ ყველა სჭირდება პროფესიონალურად სწორი ფუნქციის განსაზღვრა და გაზის ექსპლუატაციაში მიღება ეგ ითვალისწინებს შეიძლება და ბევრგან ეგრე არის პატარა ტრეინინგებს როგორ უნდა იმოქმედონ თქვა გაზი თუ გაჟონავს და სახში შეხვედა სუნი დგას რა უნდა გააკეთო პირველ რიგში უნდა არ ჩართო თქვა ელექტროისა და რაღაც წესებია რომელიც უნდა გასწავლონ აი ეგეთ ექსპლუატაციაში მიღება ეგ არის მაგალითად ტრაგედიის შემდეგ მერიამ რაღაც პასუხისმგებლობა იქნება დაარწმუნებული იმიტომ რომ მსჯელობა ჯერ მხოლოდ იწყება მადლობა სტუმრობისთვის კომპლექსი უნდა გადაგეთაზე მაშინ იქნება უფრო ეფექტური რა და გვეცოდინება უფრო მეტი დაარწმუნებული ვარ მადლობა სტუმრობისთვის არაერთხელ შევაფასებთ ამ თემას ბეჟან წაკაძეს GD+-ის დამფუძნებელზე ირაკლი როსტომაშვილს მენეჯმენტთა ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და ვიდრე მაყურებელს დავამშვიდობებით კიდევ ერთი ძალიან კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის სასტუმრო სტამბა მსოფლიოს მასშტაბით სასტუმრო ინდუსტრიის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი გახდა Global Award-ზე სასტუმრო ხალხის არჩევანის ჯილდო მოიპოვა კონკრეტული სასტუმროსათვის ხმის მიცემა კი ჟიურის გარდა მოსახლეობას თითოეულ ჩვენთაგან შეეძლო სწორედ ამ კატეგორიაში მოიპოვა გამარჯვება ქართულმა სასტუმრომ ჯილდოს მოპოვება განსაკუთრებული და მასშტაბური აღიარება და ეს არა მხოლოდ ამ სასტუმროსათვის არამედ ალბათ მთელი საქართველოსთვის როდესაც ასეთ საერთაშორისო დაჯილდოებაზე ქართული სასტუმროს და ბრენდის გაჟღერება ხდება მე კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო მის დამფუძნებლებს ხელმძღვანელებს და ყველა იმ ადამიანს ვისაც ამ არაჩვეულებრივ საქმეში წვლილი აქვს შეტანილი ეს წარმატება და კიდევ არაერთი გამარჯვება უსურვო საქმიან დღეს კი ეს კარგი ამბით ვასრულებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ